დილა მშვიდობისა საქმიან ბედნიერ და წარმატებულ 8 თებერვლის პარასკევს ვიწყებთ, რა თქმა უნდა, BMG-ის გუნდთან ერთად. იანვარში ტურისტების რაოდენობა წინა წლის იმავე თვესთან შედარებით 6%-ით გაიზარდა, ყველაზე მეტი ვიზიტორი კი აზერბაიჯანიდან ყავდა. ლექსი არენას დირექტორის თანამდებობაზე გამოცხადებულ კონკურსში 87 განაცხადია შესული. ახალი სასწავლო წლიდან პედაგოგთა ანაზღაურება გაიზრდება, მანდატურები დამატებით 260 სკოლაში უნდა შევიდეს, სანაკვეთილო პროცესები კი გადაიხედება. ეს და სხვა სიახლეები განათლების მინისტრმა საგანმანათლებლო ორგანოს საგანმანათლებლო რეფორმის ფარგლებში წარუდგინა. საქართველოს საფონდო ბირჟის კაპიტალიზაცია კლების ტრენდს ინარჩუნებს და ერთ წელში 1,3 მილიარდით შემცირდა. ცხადი აქ არის სუბიექტური და ობიექტური მიზეზებიც. კვადრატმა ამასობაში მთაწმინდაზე მშენება რესასტუმროს 40%-იანი წილი გამოისყიდა. ჩინური კომპანია ტყიბულში ქურთუკების ქარხნის მშენებლობის დაწყებისათვის ემზადება. ბათუმის საზღვაო ნავსადგურში კი მულტიმოდალური გადატვირთვის ტერმინალი გაიხსნა. საერთაშორისო საკონტეინერო ტერმინალისა და მედლოგ ჯორჯიას ერთობლივი ძალისხმევით 2 ჰექტარ ტერიტორიაზე სასაწყობი ინფრასტრუქტურა და 3000 კვადრატულ მეტრზე დახურული თანამედროვე საბაჟო საწყობი მოეწყო. დღე არ გავა რომ მოკლედ სიახლეები არ იყოს ბათუმიდან და ფოთიდან, ანაკლიაც არ აკლებს თავისთავად. ახლა ქუთაისისკენ უნდა გადავინაცვლოთ საერთაშორისო აეროპორტი, სადაც ახალი ტერმინალის მშენებლობის მეორე ფაზა დაიწყო. ეს კი იმას ნიშნავს, რომ სამუშაოებისას ტერმინალის შენობა გადაიხურება და ფასადი მოეწყობა. სამუშაოებს კომპანია ანაგი ასრულებს, ამისათვის 15,800,000 ლარი უნდა დაიხარჯოს. არ ჩერდებიან არც კომპანია ნესკრა ჰიდროში, რომელიც სვანეთში ერთდროულად 3 მასშტაბური სოციალური პაკეტის განხორციელებას იწყებს. მათ წარსადგენად კომპანიის წარმომადგენლები 11 და 12 თებერვალს მესტიის მუნიციპალიტეტის სოფლების ჭუბერისა და ნაკრას მოსახლეობასთან შეხვედრებს გამართავენ. ბრიტანულმა ჟურნალმა GQ-მ ბალენსიაგას მოდის სახლის ხელმძღვანელის და ვეტერმენტის დამფუძნებლის დევნა გვასალიას მოდის სტილის სამყაროში ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანების სიაში შეყვანის განაწყობილების პატივი არგო. 50 ადამიანისგან შემდგარ სიაში, რომელშიც ნაომი კემბელი, სერნა უილიამსი, ბერნარ არნო და რიანა შედიან, დევნა გვასალია მეხუთე ადგილზეა. GQ გვასალია შესახებ წერს, რომ დღეს სწორედ მისი კოლექციები აწესებენ თუ რა არის მაგარი. გვასალია შემოქმედება შეფასებულია როგორც რთული, ინტელექტუალური და კომპლექსურად გამბედავი. GQ მას უშიშრად ორიგინალურს უწოდებს მოდისა და სტილის სამყაროს 50 ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანის სიაში. ეს გამოცემა ყოველწლიურად აქვეყნებს და რთული არ დაეთანხმო, რომ ამ სიაში ყოფნას იმსახურებდა დევნა გვასალია, რომელმაც სრულიად შეცვალა მოდის სამყარო, მასზე წარმოდგენები და დამოკიდებულება სიახლეების მიმართ, რომელიც რამდენიმე $100 მსოფლიოში პოპულარული ადამიანებისათვის ხშირად ხელმიუწვდომელიც კი ხდება ხოლმე, იმდენად მოთხოვნადია. დილა მშვიდობისა, პარასკევი დღეა და უქმეების წინ უთენია დღის დაწყება შესაბამისად გადავწყვეტეთ. კიდევ ბევრი ძალიან საინტერესო ამბავი გვექნება და არ გამოტოვებთ წარმატებულ სიახლეებზე, ასევე თქვენთვის ამბების გაზიარებას. თან კიდევ ერთი ამბის გამოტოვება არ გამოდიოდა ამერიკულმა ონლაინ გამოცემამ საქართველოს ევროპის საუკეთესო სამზარეულოს მქონე ქვეყნებს შორის დაასახელა. აქ არ დაუწერიათ რო გვასალია სამშობლოა, სამაგიეროდ სხვა საინტერესო ამბები გაუზიარეს მკითხველებს. Thrillist.com-ის რეიტინგში, რომლის შედგენისთვისაც ევროპის კონტინენტის 48 ქვეყნის სამზარეულოები შეისწავლეს და ლიდერობა იტალიამ არავის დაუთმო, საქართველო მე-4 ადგილს იკავებს. ხუთეულში ასევე არიან იტალიის შემდეგ მეორე ადგილზე საფრანგეთი, ესპანეთი, შემდეგ საქართველო და მეხუთეზე გერმანია. მკვეთრი, მაგრამ დაბალანსებული გემო, ასეთი შეფასება დაიმსახურა ქართულმა კულინარიამ და მემკვიდრეზე წაიკითხავთ, რომ სულ ცოტა ხნის წინ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსს მიიღებული ხაჭაპური ქართული სამზარეულოს კულმინაცია. თუ გამორჩეული კერძების სრული ჩამონათვალი გაინტერესებთ, ამისთვის მიაკითხეთ BMG-ს, დილიდან მათის გაშლეგებას მოგარიდებთ უბრალოდ. რაც შეეხება მათ, ვინც ონლაინ გამოცემის მიერ დასახელებული კერძების დაგემოვნებას მოინდომებს და საქართველოში გვესტუმრება, ტრადიციული სტუმარ მასპინძლობის კლასი დავახოდროთ და გუშინ განახლებული სტატისტიკა მივიღეთ. ახალი სერიებისათვის კიდევ უკეთეს შედეგებს ველოდებით. უკვე მიღებული
შუამაგარით კი აი ასეთი ამბები გვაქვს. წინასწარი მონაცემებით 2018 წელს საქართველოში უცხოური ტურიზმიდან შემოსავალი 3 მილიარდ 203 მილიონი დოლარი იყო. ზრდა 18.4%-ია, ვიდრე 2017-ში ჰქონდა. რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე თანხებში გამოსახული არის 498 მილიონით მეტი. 2018 წლის პირველი მესამე კვარტალის მდგომარეობით საქართველოში უცხოური ტურიზმიდან შემოსავალი იყო 2.571 მილიონი დოლარი, ზრდა 20.9%, რაც 427 მილიონით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. პირველი მესამე კვარტალის მონაცემებით ტურიზმის წილი მთლიანში და პროდუქტში იყო 7.6%. აქაც ზრდა გვაქვს 19%-იანი. 2017 წელს საქართველოს უცხოური ტურიზმიდან 2 მილიარდ 700 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო, რაც 21.1%-ით მეტი იყო და თანხაში თუ გავზომავთ ამასაც, გამოვა რომ 594 მილიონით მეტი მიგვიღია ამავე პერიოდთან შედარებით. 2017-ის ჯამური მონაცემებით წილმა მთლიანში და პროდუქტში მაშინ შეადგინა შედარებით ნაკლები, ვიდრე დასახელებული იყო წაღან 2018-ის მონაცემებით და უფრო ზუსტად ეს არის 6.8%. ზრდა კი 2017-ში 11.9% ფიქსირდებოდა. საიდან ვიღებთ ასეთ შედეგებს? რა თქმა უნდა, იმ ტურისტებისა და ვიზიტორების დამსახურებით, რომლებიც საქართველოთი ინტერესდებიან. 2018-ში ასეთი 8 მილიონზე მეტი საერთაშორისო მოგზაური იყო. იმედია 2019-ში კიდევ ახალ რეკორდებს მოვხსნით. მხოლოდ იმედიანობა ამას რა თქმა უნდა არ უშველის, ეს ისედაც გეცოდინებათ, მაგრამ ამ თემაზე ახლა არ ვისაუბრებ, სხვა დროს გადავდოთ. 2019 შეჯამებამდე წინ მით უმეტეს კიდევ 11 თვე გვაქვს და მხოლოდ პირველი თვის მონაცემები გვაქვს ამ დროისთვის. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 2019-ში იანვარში საქართველოში ტურისტების ვიზიტების რაოდენობა თითქმის 6%-იანი დაზუსტებით კი 5.9%-იანი ზრდით დაფიქსირდა. მატება იყო 17,061 და ჯამში იანვარში სულ საქართველოში შემოვიდა 305,929 ვიზიტორი. საერთო სტატისტიკურ ჯამთან ერთად მნიშვნელოვანია ისიც, რომ იანვარში საერთაშორისო ვიზიტების რაოდენობა მნიშვნელოვნად არის ევროკავშირის ქვეყნებიდან გაზრდილი. მაგალითად, პოლონეთში ზრდა არის 130.9%, უпростоოდ პოლონეთიდან ზრდა. ჩეხეთის შემთხვევაში ზრდა 96%-ია, ესპანეთის შემთხვევაში 65.1%, ლატვია 63.9%, გერმანია 46.6% და ლიეტუვას მოქალაქეები 40.8%-ით მეტრი შემოვიდნენ, ვიდრე ეს იყო წინა შემთხვევებში. პროცენტული ზრდის ნაწილში შთამბეჭდავ ციფრებს, არც ეს გრაფიკა გვაკლებდა ნამდვილად, რომელსაც ახლა ეკრანზე ხედავდით, თუმცა ჩამოერთვალი მაინც უნდა გამოვყოთ იმ ქვეყნებისა, სადაც განსაკუთრებით იყო ზრდის მაჩვენებელი. მაგალითად, უზბეკეთის შემთხვევაში ამ ქვეყნიდან საქართველოში 217.1%-ით მეტი ვიზიტორი შემოვიდა. ისრაელიდან ზრდა იყო 122%-ზე მეტი, ყირგიზეთიდან 112%-ზე მეტი, ჩინეთის შემთხვევაში თითქმის 73%-იანი ზრდა ჰქონდა და საუდის არაბეთის შემთხვევაში დაახლოებით 72.7%. აქვე აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ საქართველოში ირანიდან ვიზიტორები 41%-ით არის შემცირებული. ამაზე ადრე ვსაუბრობდით, მაგრამ ახლა კონკრეტულ რიცხვებს და კონკრეტულად იანვარს მივხედოთ. 2019 წლის იანვარში ქვეყანაში 8,424 ირანელმა ვიზიტორმა გადმოკვეთა საზღვარი, რაც 2018 წელთან შედარებით არის 41.2%-ით ნაკლები. ვიზიტორთა ნაკადის შემცირება შესაძლოა სხვა მიზეზებთან ერთად ირანის მიერ საკუთარი მოქალაქეებისათვის საქართველოში მოგზაურობისაგან თავის შეკავების შესახებ გაკეთებულ თქვენთვის კარგად ცნობილ განცხადებას უკავშირდებოდეს. 2018-ის დეკემბერში ირანის საგარეო საქმეთა სამინისტრომ მაინც შეგახსენებთ, რომ საქართველოს მიერ ირანის ასობით მოქალაქის საზღვრიდან გაბრუნებასთან დაკავშირებით გამოთქვა შეშფოთება, რასაც შემდგომ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის და ირანის ელჩის შეხვედრაც მოყვა, რომელზეც გადაწყდა, რომ საიმიგრაციო საკითხებში ორი ქვეყანა კიდევ უფრო მჭიდრო პარტნიორობას დაიწყებდა. ჯერ ველოდებით და ეფექტებიც ალბათ იქნება სტატისტიკაზე ასახული. 2018-ის დეკემბერშივე ამავე მონაცემებით საქართველოს საზღვრიდან ყველაზე მეტი ისევ ირანელი გააბრუნეს. ჯამში 2018-ის განმავლობაში საქართველოში შემოსვლაზე ირანის ისლამური რესპუბლიკის 3098 მოქალაქეს უთხრეს უარი. ირანთან
ერთად შემცირებულია ვიზიტორთა ნაკადი თურქეთიდან, აზერბაიჯანიდან და სომხეთიდან. კლების მიუხედავად, სხვათა შორის აუღნიშნე კიდეც დეadline-ებში, რომ ყველაზე მეტი ვიზიტორი მაინც აზერბაიჯანიდან ყავდა ამ წლის დასაწყისში. იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოში მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ტურისტებია, მნიშვნელოვანია კიდევ ბევრი სხვა მასალა, რომელიც Forbes-ში მოამზადა ნინო კვინტრაძის დახმარებით, ალბათ დაგაინტერესებთ იმისათვის, რომ ეკონომიკის წინსვლის მთავარი კრიტერიუმები გავიგოთ და რეგიონსაც გადავხედოთ, რომელზეც მნიშვნელოვნად ვართ დამოკიდებული. საქართველოს ეკონომიკა თურქეთზე და იქ მიმდინარე პროცესებზე ცხადია დამოკიდებულია. ეროვნული ბანკი კი თავის გამოქვეყნებულ მონაცემებში აღნიშნავს, რომ ბოლო დროს განვითარებული უარყოფითი მოვლენებიდან გამომდინარე თურქეთიდან კვლავ შემცირდა სავაჭრო და სხვა ფინანსური შემოსავლები. 2018 წლის აგვისტოს სავალუტო კრიზისის შემდეგ თურქეთის ეკონომიკა მესამე კვარტალში მნიშვნელოვნად არის შემცირებული, რასაც თან დაერთო უარყოფითი სამომხმარებლო და ბიზნეს განწყობა. მსგავსი ტენდენციები იყო მეოთხე კვარტალშიც. შემცირებულია როგორც კერძო მოხმარება, ასევე ინვესტიციები. წლიური ინფლაცია დეკემბერში აქ შემცირდა, თუმცა მაინც საკმაოდ მაღალი იყო, 20.3%, რაც დაახლოებით 5%-ით დაბალი არის სექტემბრის მაჩვენებელზე, მაგრამ დამეთანხმებით ალბათ, რომ ინფლაციის შემთხვევაში 20% საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. მსოფლიო ბანკის პროგნოზით თურქეთში შენარჩუნდება საშუალოვადიან პერიოდში არსებული გამოწვევები, რის გამოც რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 2018 წელს 3.9% იყო, 2019-ში კი 1.6%-ით განისაზღვრა. ინფლაციას რაც შეეხება იმავე პროგნოზით 2019-ში ინფლაცია დაახლოებით 15-16%-ის ფარგლებში დაფიქსირდება. დადებითი დინამიკა გრძელდება უკრაინის ეკონომიკური აქტივობის გაჯანსაღების პროცესში, შიდა მოთხოვნა სწრაფი ტემპებით რაც ძირითადად განპირობებული არის შრომის ბაზრის გაუმჯობესების შედეგად გაზრდილი სამომხმარებლო დანახარჯებით და გაზრდილი ფულადი გზავნილებით. ზრდის ტემპებს ოდნავ ექსპორტის შემცირებული მოცულობა ამცირებს ამ შემთხვევაში. მიუხედავად დადებითი ტენდენციებისა, რთული გეოპოლიტიკური ვითარების გამო მსოფლიო ბანკის შეფასება 2018 წელს უკრაინის რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდისთვის იყო 3.9% და 2019-ში, როგორც ეკრანზე ხედავთ, განისაზღვრა 2.9%-ით. წლიური ინფლაციას რაც შეეხება, აქ დეკემბერში საკმაოდ მაღალი ინფლაციის მაჩვენებელი იყო 9.8% და როგორც IMF-ი ვარაუდობს, 2019-ში უკრაინაში ინფლაცია იქნება 7.3%. რუსეთის ეკონომიურ გზას რაც შეეხება, მესამე კვარტალში გასულ წელს, რა თქმა უნდა, 1.9% ზრდა აჩვენა ამ ქვეყანამ, მოსალოდნელზე მაღალი იყო, უნდა ვთქვათ, მიუხედავად ამისა, განჯანსაღების პროცესი ძალიან ნელი ტემპით მიმდინარეობს, რაც რუბლის გაუფასურებით არის განპირობებული, გაზრდილი დღგ-ის გამო კერძო მოხმარების შემცირებული დინამიკა ფიქსირდება და სასოფლო-სამეურნეო სექტორის შესუსტებული აქტივობა. ყველა უბედურებასთან ერთად, არც ეკონომიკაში რო უხინთ, ესეც არ არის მე მგონი სიახლე. რთულ ვითარებას ასევე ნავთობის ფაზების საგზნობის შემცირება დაემატა, თუმცა ეს ნაწილობრივ დაბალანსებული აღმოჩნდა რუსეთ ოპეკის შეთანხმებით ნავთობის მოპოვების შეკვეცის შესახებ, რამაც ფასების ზრდა უნდა განაპირობოს და გარკვეულწილად ზრდა იყო კიდეც. წლიური ინფლაცია კი გაიზარდა და 2.9% შეადგინა, რაც შეეხება დადებით მხარეებს, თუ რამე შეგვიძლია ვიპოვოთ ამ ქვეყანაში, რამდენიმე რუსული კომპანიისათვის სანქციების მოხსნას განიხილავს. შეერთებული შტატების სავალუტო ფონდის შეფასებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 2019 წელს ამ ქვეყანაში 1.6% იქნება, ინფლაცია კი 5%-იან მაჩვენებელს უმიზნებს. სომხეთის ეკონომიკური ზრდა კი 2018 წლის მესამე კვარტალში შემცირდა და 2.7% შეადგინა. მიუხედავად ამისა, სტაბილური ფულადი გზავნილები რუსეთიდან არის შერბილებული, მონეტარული პოლიტიკა კი ეკონომიკას დადებით მუხტს აძლევს. მსოფლიო ბანკის შეფასებით 2018 წელს რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 5.3%, 2019-ში კი 4.3%-ით განისაზღვრება. ინფლაცია აქ სავარაუდოდ 4%-ის ფარგლებში უნდა იყოს. აზერბაიჯანის ეკონომიკა ზომიერ გაჯანსაღებას განაგრძობს, რაც გამოწვეულია მზარდი ფისკალური დანახარჯებითა და არასანავთობო სექტორის მაღალი აქტივობით. მიუხედავად იმისა, რომ აზერბაიჯანი დიდწილად დამოკიდებული არის ასევე ნავთობის სექტორზე, რუსეთ ოპეკის მიერ გამოშვების შეკვეცამ ნაწილობრივ დააბალანსა ნავთობის ფასების შემცირების ეფექტი. მსოფლიო ბანკის პროგნოზის მიხედვით, მთლიანი შიდა პროდუქტის წლიური ზრდა 2018 წელს 1.1% იყო მსოფლიოს მასშტაბით და 2019-ში 3.6%.
2.3% იქნება. რაც შეეხება ინფლაციას, დეკემბერში წლიერმა ინფლაციამ 2.3% შეადგინა და 2019-ის პროგნოზით 3.3%-იან ავარაუდები. ეკონომიკური ზრდის შენელება ევროზონის ქვეყნებში ძირითადად გაუარესებულმა სამომხმარებლო განწყობამ და ექსპორტის ზრდის ტემპების შენელებამ განაპირობა. ამასთანავე ფინანსურ ბაზრებზე უარყოფითი მოლოდინები ქმნის ეგრეთ წოდებული ბრექსიტის ირგვლივ არსებული გაურკვევლობის შედეგებს. ბოლო შეფასებით ევროზონის 2018 წლის რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის პროგნოზი სავალუტო ფონდით იყო 1.8%-ამდე შემცირებული და 2019-ში ამბობენ, რომ იქნება 1.6%. 2018-ის მესამე კვარტალში გლობალური ეკონომიკური ზრდა არის შენელებული და სავალუტო ფონდის შეფასებით წლიური ზრდა იქნება 3.7%. იმავე პროგნოზის თანახმად კი 2019 წელს მსოფლიო ეკონომიკის ზრდა კიდევ უფრო შემცირდება 3.9%-ამდე. ბოლო პერიოდში მაღალი ეკონომიკური აქტივობა ფიქსირდება ამერიკის შეერთებულ შტატებში, თუმცა IMF-ის შეფასებით შტატების ეკონომიკური ზრდა 2018 წლისათვის 2.9%-ით განისაზღვრა და 2019 წლის პროგნოზი 2.9%-ია, რაც წინა პროგნოზთან შედარებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაბალი მაჩვენებელია. ამასობაში 2018 წლის მეოთხე კვარტალში ლარის ნომინალური გაცვლითი კურსი წინა კვარტალთან შედარებით ამერიკული დოლარის მიმართ 5.7%-ით და ევროსთან მიმართებით 3.8%-ით გაუფასურდა. ლარი რუსულ რუბლთან და თურქულ ლირასთან მიმართებაშიც გაუფასურებულია შესაბამისად 4.2%-ით და 7%-ით. ეროვნული ბანკის მონაცემებით ამავე პერიოდში ლარის ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსი კვარტალურად 4.7%-ით გაუფასურდა და წლიურად კი 8%-ით გამყარდა. ამავე პერიოდში რეალური გაცვლითი ეფექტური კურსი კვარტალურად 5.5%-იან გაუფასურებას აჩვენებდა, წლიურ ჭრილში კი 3.2%-იან გამყარებას. რაც შეეხება წლიურ ცვლილებებს, 2018 წლის მეოთხე კვარტალში ლარის კურსი წლიურად რუბლთან არის გამყარებული, ევროსთან და თურქულ ლირასთან, ასევე დოლართან მიმართებაში კი 2.1%-ით გაუფასურება აჩვენა. სავალუტო სფეროს ახლა ცოტათი უნდა გავცდეთ, თუმცა არც ეს ამბავი აისახება ნაკლები ეფექტით თითოეული ჩვენგანის ჯიბეზე. ჯანდაცვის და მედიკამენტების საკითხს გულისხმობ. ფასებთან ერთად კვალიფიციურ სამედიცინო მომსახურებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თითოეულ ჩვენგანის ცხოვრებაში და ეს რეალური გამოწვევა კიდევ ერთი საკითხისათვის თვითმკურნალობაზე ვსაუბრობ, ინტერნეტ კვლევების სანდოობას, ჩვენი დაგუგლოს და შესაბამის რეცეპტების მიღებას. სამედიცინო სტატიები სოციალურ ქსელებში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და კითხვადი მიმართულებაა საქართველოშიც და მთელ მსოფლიოში. სწორედ ამიტომ მეცნიერებმა გასული წლის 100 ყველაზე პოპულარული სამედიცინო სტატია შეისწავლეს, რომელიც ისეთ სააგენტოებს ეკუთვნოდა, ისეთ ავტორიტეტულ სააგენტოებს ეკუთვნოდა, როგორიც არის მაგალითად Time, Daily Mail, New Science, CNN და ასე შემდეგ. აღმოჩნდა, რომ ყოველი 10 ყველაზე პოპულარული სტატიის 3/4 კითხვას შეცდომას ეუბნება. ან სრულ ინფორმაცია შეიცავს უბრალოდ ეს სტატია. მეცნიერები ამბობენ, რომ კონტექსტი ხშირად სტატიაში ინფორმაციის ნაკლებობა, გადაამისა გაზვიადებულია ან უბრალოდ არასწორ კვლევაზე არის დაფუძნებული. Guardian-ის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სტატია, რომელიც 469,000 ადამიანმა გააზიანა და არწმუნებული ვარ, რომ ქართულადაც იყო ნათარგმნი და ჩვენთანაც მოივლიდა ყველა კედელს სოციალურ ქსელში, ყველა ფორმით. აღმოჩნდა, რომ არაზუსტია და პოტენციურად დამაზიანებელ და უბრალოდ არასწორ ინფორმაციას შეიცავს. Fast companies მიხედვით ჯამში top 10 სტატია 2.100.000-მა ადამიანმა გააზიარა. ეგრეთ წოდებული fake news-ები მედიცინაშიც დიდი გამოწვევაა და ჯობია სოციალურ ქსელებში აჟიოტაჟის სხვა მიზეზები ვეძებოთ ხოლმე. თან ეგეც არ გვიჭირს ბოლოს და ბოლოს თან სულ მალე პრაქტიკულად ყველანაირი ემოციის სიმბოლოებით გამოსახვის შესაძლებლობა იქნება. ასეულობით ეგრეთ წოდებულ smiley-ს კიდევ ახალი გრაფიკული გამოსახულებები უნდა დაემატოს. Emoji-პედიამ, რომელიც ემოციის გამოსახატად Unicode-ის სტანდარტით გამოსახულებებს ქმნის, ემოჯის მორიგი ნაკრები გამოუშვა, აგერ ეკრანზეც ხედავთ და როგორც ჩანს 2019 წლიდან კიდევ 230 ახალი ემოჯი იქნება ხელმისაწვდომი. გამოსახულებების პრეზენტაციისათვის ემოჯიპედიამ შექმნა ვიდეო რგოლით, სადაც ყველა ემოჯის ნახვა შესაძლებელი იქნება.
საინტერესო გამოსახულებები თუ კომენტარებით ნებისმიერ დროს ღია ვართ თქვენი გამოხმაურებებისათვის ჩვენს Facebook გვერდზე და web გვერდზე BMG, რომელზეც მუდმივად განახლებულ ამბებს ნახავთ და ჩვენი ბიზნესი ახლებების სკოლაშიც მთავარი ნაწილიც და მთავარი წყაროც სწორედ ეს web გვერდი არის ხოლმე, მაგრამ ემოციებს მაინც ვერ შევეშვები. დილიდან ვფიქრობ, აი რანაირი სმაილით ან რა შინაარსით შეიძლება გავაზიაროთ ჩემი სოციალური ქსელის მეგობრებისათვის ამბავი, რომელიც ჯერ საქმიანი დილის მაყურებელს უნდა მოუყვება. ვიდრე ბიზნესი ახლებებზე გადავალ ამბების გამოტოვება უბრალოდ არ შეიძლება. არც მეტი, არც ნაკლები თეთრ სახში გამართული შეხვედრის ამბავი მაქვს თქვენთვის გარდაულად მოსაყოლე. დონალდ ტრამპმა ხელი 50 მილიონ დოლარიან ქალთა გლობალური განვითარებისა და წარმატების ინიციატივას მოაწერა. ოღონდ დალბაში ბევრი ხელმოწერა ხდება ხოლმე, ბევრ დოკუმენტს აფორმებენ, მაგრამ მნიშვნელოვანი ეკრანზე დაინახავთ ეს შეხვედრა რატომ არის ჩვენთვის. დიდი არაფერი ამბავი იქნებოდა, რომ არა კადრი, რომელშიც საქმიანი დილის მაყურებელი ჩვენს პარტნიორს, მეგობარს და სუპერნინო ზამბახიძეს უბრალოდ ამოიცნობს. საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ოვალურ კაბინეტში, როგორც 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის გრანტის მიღები ისე მოხდა და ეს მოხდა იმ პროექტით, რომლის ავტორიც პრეზიდენტის მრჩეველი და მისი შვილი ივანკა ტრამპია, შტატების სახელმწიფო ვაჭრობისა და ხაზინის მდივნებთან და რამდენიმე ქვეყნის წარმატებულ ქალთან ერთად, რომელთა შორისაც არის სწორედ საქართველოს ფერმერთა ასოციაციის პრეზიდენტი. როგორც შეცვალა ამერიკულმა გრანტმა ნინოს ცხოვრება, ამის შესახებ მან თავად ტრამპს გაუზიარა ამ საზეიმო ცერემონიალისას ინფორმაცია, მადლობა გადაუხადა შტატების პრეზიდენტს ამერიკას საქართველოს ურთიერთობის კიდევ უფრო გაღრმავებისათვის და მისივე განმარტებით ახალი ინიციატივა მოიცავს ფინანსებზე ხელმისაწვდომობას, განათლებას, კანონმდებლობის შეცვლას და ადვოკატირებას. მის კომენტარს კიდევ უფრო ჩაშლილად, დეტალურად და ბევრ საინტერესო ინფორმაციას სწორედ ამ ხელმოწერასთან და მასთან დაკავშირებით, ართახის განკარგვის უფლებასთან და შესაძლებლობასთან დაკავშირებით ჩვენი მაყურებელი საქმის კურსის ეთერში BMG-ის მკითხველი და ასე შემდეგ. ყველა დაწნებული არ დეტალურად მოისმენს, თუმცა ამ ხელმოწერის და ოვალურ კაბინეტში გამართული შეხვედრის მიღმა იყო კიდევ ძალიან საინტერესო აქტივობების შეხვედრები და დარწმუნებული ვარ, რომ BMG-ის ერთგული მაყურებელი ნინოსგან პირადად კიდევ ძალიან ბევრ დეტალს მოისმენს. მოკლედ, წარმატებები მინდა უსრო ნინოს და მადლობა ასეთი კარგი ინფორმაციისათვის და საინტერესო დღის დასაწყისისათვის, რომელიც იმედი მაქვს, რომ ყველასთვის გადამდები აღმოჩნდება. წარმატებები მას და საქართველოს, რა თქმა უნდა, ქალებს განსაკუთრებით ამ ყველაფერთან ერთად. შინ ეკონომიკურ თემებზე საქართველოშიც მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარე, გუშინ პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე, უпростоრად დავით ბაქრაძე მიიჩნევს, რომ საბანკო რეგულაციების ამოქმედებით 1 იანვრიდან ეკონომიკური ზრდა შეჩერდება, საბანკო და სამშენებლო სექტორი დაზიანდება, გაიზრდება უმუშევართა რიცხვი და ხალხი, რომელიც კრედიტით და განვადებით პირობების გაუმჯობესებას ვეღარ მოახერხებს, უბრალოდ დაზარალდება. ბაქრაძე ამაში ხელისუფლებას არ დანაშაულებს, რომლის გუნდის კიდევ ერთი წევრი, პარლამენტარი ბექანაცვლიშვილი გუშინ ამბობდა, რომ დატოვებს ქართულ ოცნებას, პოლიტიკურ გუნდს და საპარლამენტო უმრავლესობას, თუ მხარი არ დაეჭირა საპენსიო რეფორმის მისეულ ვარიანტს. მის მოთხოვნებთან და ამ რეფორმის შინაარსთან დაკავშირებით გადაცემის ბოლო ნაწილში ვისაუბრებთ თავად ბექანაცვლიშვილთან ერთად და აქვე ვიდრე გადავალთ ბიზნესისა და ეკონომიკის ტრადიციულ ამბებზე, შინაგან საქმეთა მინისტრის ახალ სტატისტიკის მონაცემებს გაგიზიარებთ, რომელიც გადასახადის გადამხდელებისათვის საინტერესოც უნდა იყოს ალბათ და დამაფიქრებელიც. 2018 წელს საქართველოში სახელმწიფო სტრუქტურებში დანაშაულის მაჩვენებელი წინა წელთან შედარებით 28,23%-ით გაიზარდა. სამინისტროს ინფორმაციით 2018-ში სამოხელეო დანაშაულის 645 ფაქტია დაფიქსირებული. აქედან 51 საქმე 7,91% უკვე გახსნილია. დანაშაულის ეს ჯგუფი აერთიანებს, უნდა აღვნიშნოთ, სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას, უფლებამოსილების გადამეტებას, სამსახურებრივ გულგრილობას, სიყალბეს, ქთამის აღებასა და მიცემას.
ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის ახალი ტერმინალის მშენებლობის მეორე ფაზა დაიწყო. მეორე ფაზა თავის მხრივ ფასადის მოწყობას და გადახურვის სამუშაოებს ითვალისწინებს, რის შემდეგაც ტერმინალის ექსტერიერი უკვე დასრულებული იქნება. გიორგი ჩოგოვაძის ინფორმაციით, რომელიც ქუთაისში გუშინ ჩავიდა, საერთაშორისო აეროპორტს სრულიად უნიკალური ეგრეთ წოდებული მწვანე გადახურვა ექნება, სადაც გათვალისწინებული იქნება ღია ვერანდა გამწვანებით. ახლო მომავალში დაიწყება ტერმინალის ლანდშაფტის პროექტირებაც. მშენებლობის დასრულების შემდეგ დაიწყება არსებული და ახალი ტერმინალის შენობების შეერთების ფაზაც. დღეისთვის არსებული ტერმინალის სივრცე სრულად გახდება გაფრენის ზონა, ხოლო ახალი ტერმინალის ჩამოფრენის დარბაზისათვის იქნება განკუთვნილი. ახალი სამგზავრო ტერმინალის მშენებლობის დასრულების შემდეგ აეროპორტს ჯამში ექნება 7 გასასვლელი, ეგრეთ წოდებული გეითი და საათში 1000-1200 მგზავრს შეუფერხებლად გაატარებს, რაც აეროპორტის გამტარუნარიანობისათვის მნიშვნელოვანი ზრდა არის. Plexi Arenas დირექტორის თანამდებობაზე გამოცხადებულ კონკურსზე 87 განაცხადია შესული. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით ამ ეტაპზე აპლიკანტების გადარჩევა მიმდინარეობს. რამდენი ექნება ხელფასი Plexi Arenas დირექტორს კონკურსის პირობებში ეს მითითებული არ იყო, რომ სარგო კანდიდატის კვალიფიკაციაზე და სამუშაოს გამოცდილების შესაბამისად განისაზღვრებოდა, ამას კი ამოიკითხავდით. Plexi Arenas დირექტორის პოზიცია ვაკანტური მას შემდეგ გახდა, რაც უკვე ყოფილი დირექტორი ანიკა ვლელიშვილი მთის კურორტების კომპანიის ხელმძღვანელის მოადგილედ დაინიშნა. პერეს ხეობაში 4 სამშენებლო ნებართვიდან 2 გაოქმებულია, ხოლო დანარჩენი 2 პროექტი დაკორექტირებული. თბილისის მერის ინფორმაციით გადაწყვეტილება რევიზიის შედეგად მიიღეს, რადგან ნებართვები არასწორად იყო გაცემული. თბილისის მერის თქმით, გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ ჩატარებული კვლევის საფუძველზე არსებობს დასკვნები, რომ ამ კონკრეტულ მონაკვეთებზე მშენებლობა პრობლემას არ წარმოადგენს. ჩვენ ორზე გავაუქმეთ ნებართვები, იმიტომ რომ არასწორად იყო გაცემული, არ შეესაბამებოდა იმ სტატუსს, რასაც ის მიწები ითვალისწინებდა, ხოლო რაც შეეხება ორ შენობა-ნაგებობას, ერთი არის სავაჭრო ცენტრი და მეორე არის სასტუმრო, ამაზე პროექტები შეთანხმებული იყო. გარემოს ეროვნულმა სააგენტომ მთელი ვერეს ხეობის კვლევა ჩაატარა და გვაქვს კონკრეტული დასკვნები, რომ ამ ნიშნულებზე, ამ კონკრეტულ მონაკვეთზე მშენებლობა არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. თოჯინების მუზეუმი, რომლის მშენებლობაც ბავშვთა ქალაქ მზიურის ტერიტორიაზე იგეგმებოდა, სხვა ადგილზე განთავსდება. ამასთან დაკავშირებითაც გუშინ კახაკალაძე მისაუბრა. თბილისის მერი განმარტავს, რომ განახლებული მზიური რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ერთად შენდება, თუმცა ამ ტერიტორიაზე მუზეუმის მშენებლობა უბრალოდ კანონს ეწინააღმდეგებოდა. მზიურის რეაბილიტაციის პროექტს მუნიციპალური განვითარების ფონდი ამ წლიდან განახორციელებს, რომლის შედეგადაც დედაქალაქს კიდევ ერთი სრულად კეთილმოწყობილი, მრავალფუნქციური რეკრეაციული ზონა უნდა ჰქონდეს, პარკის სხვადასხვა ტიპის სპორტულ, კულტურულ და რეკრეაციულ სივრცეებად დაიყოფა. ქალაქში და შესაბამისად ნოდარ დუმბაძემ მზიურის პარკში არ აშენდება არაფერი, ჩვენ ჰქონდა იდეა თოჯინების თეატრთან განხორციელებით, თუმცა ეს პროექტი სხვა ადგილზე განხორციელდება, იმიტომ რომ პირდაპირ კანონს ეწინააღმდეგებოდა და მან მზიურში არ აშენდება. თუმცა მზიურის რეაბილიტაცია განხორციელდება, ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ერთად ვახორციელებთ ამ პროექტს, რომელიც უახლოეს დღეებში დაიწყება სამუშაოები. პროექტი ჩვენ უკვე რამდენიმე თვის წინ წარუდგინეთ მოსახლეობას, საკმაოდ საინტერესო არის და მიხარია, რომ ასეთი მნიშვნელოვანი სივრცე იქნება რეაბილიტირებული. თბილისში კახეთის გზატკეცილის სარეაბილიტაციო სამუშაოებისათვის 43,150,000 ლარის ტენდერი გამოცხადდა. დედაქალაქის მერია კონტრაქტორ კომპანიას ეძებს. სატენდერო წინადადებების წარდგენის ვადა კი 5 მარტამდეა. სამუშაოები ჩატარდება ჯორჯ ბუშის ქუჩასა და კახეთის გზატკეცილის აეროპორტის ხიდებამდე. ხიდის ქვეშა ტერიტორიის ჩათვლით. გზის სიგრძე ორივე მიმართულებით დაახლოებით 21 კილომეტრამდეა. გზას სრული რეაბილიტაცია მშენებლობის ხანგრძლივობისათვის ტენდერის პირობებით 270 კალენდარული დღე აქვს გათვალისწინებული, შესაბამისად კომპანიასაც სწორედ ამ მოცულობის ვადა მიეცემა ყველა სამუშაო შესასრულებლად.
ელმავამშენებელი ქარხნის დამსაქმებლებმა კოლექტიური შრომის დავა დაიწყეს. პროფკავშირების ინფორმაციით, თანამშრომლები 6 თვის სახელფასო დავალიანებას და შრომითი პირობების გაუმჯობესებას ითხოვენ. მათი განცხადებით, უმეტესობას კუთვნილი ანაზღაურება რამდენიმე თვე რაც არ მიუღია. ამბობენ, რომ ხელფასებთან დაკავშირებით ადმინისტრაციის თანამშრომლებს რამდენჯერმე შეხვდნენ, თუმცა ადმინისტრაცია ქარხნის ბიუჯეტში თანხის არ არსებობას იმიზეზებს. ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარის ავტომობილის შეკეთება ბიუჯეტს 5685 ლარი დაუჯდა. ასეთი ინფორმაცია New Press-მა გაავრცელა, რომელიც აღნიშნავს, რომ ნიკა ლატარიას სამსახურებრივად მერიის ბალანსზე არსებული ავტომობილი Hyundai Sonata ემსახურება, რომელსაც როგორც საკრებულოში ამბობენ, ზრავა დაუზიანდა და შეკეთებაც სწორედ მას დაჭირდა. თანხა ბიუჯეტში საკრებულოსათვის განსაზღვრული შესაბამისი ხარჯების მუხრიდან გამოიყო. 2012 წელს 20000 ლარიანი ავტომობილი თვითმმართველობას შპს Mars-მა გარკვეული მომსახურების სანაცვლოდ 2017 წელს აჩუქა. გორის მუნიციპალიტეტის სოფლებში კი, სადაც სასმელი წყლის ინდივიდუალური მრიცხველებია დამონტაჟებული, წყლის გადასახადს მხოლოდ გახარჯული ელექტროენერგიის საფასურის მიხედვით იხდიან. ამასთან დაკავშირებით, ქართლის სტუდიაში მერიის ეკონომიკური სამსახურის უფროსმა ტარიელ მაისურაძემ განაცხადა. ის ამბობს, რომ დღევანდელი მდგომარეობით შაშვებში, ქვახრელში, მარანში და სხვაგან მომხმარებლები დენის საერთო თანხას იყოფენ კომთა რაოდენობაზე. მაისურაძე ადასტურებს იმასაც, რომ ერთი და იგივე რაოდენობის თანხას იხდიან ისინი, ვინც ცოტა წყალს მოიხმარენ ან მეტს. მისი განმარტებით, სასმელ წყალთან დაკავშირებით წელს დასრულდება კიდევ რამდენიმე პროექტი და რაც შეეხება ტარიფის დადგენას, გორის მერია SEMEX 2019 წელს მიმართავს იმისათვის, რომ ადამიანებმა მოხმარებული წყლის საფასური მოხმარების შესაბამისად გადაიხადონ. ნესკრას ჰიდროელექტროსადგურის პროექტის განმახორციელებელი კომპანია ნესკრა ჰიდრო სვანეთში ერთდროულად 3 მასშტაბური სოციალური პროექტის განხორციელებას იწყებს. მათ წარსადგენად კომპანიის წარმომადგენლები 11 და 12 თებერვალს მესტიის მუნიციპალიტეტის სოფლების ჭუბარისა და ნაკრას მოსახლეობასთან შეხვედრებს გამართავენ. პროექტები ადგილობრივი მაცხოვრებლების საჭიროებების შეფასების საფუძველზე მესტიის მუნიციპალიტეტის მჭიდრო ჩართულობით განხორციელდება და მოიცავს ისეთ დარგებს, როგორიც არის მოსახლეობის ფაქტობრივ მფლობელობაში არსებული მიწის ნაკვეთების რეგისტრაციაში დახმარება, მექანიზაციაზე წვდომა და პროფესიული გადამზადება. ჩვენი სოციალური სტრატეგია ორიენტირებულია რეგიონის მდგრად და ჰარმონიულ განვითარებაზე. ახალი პროექტების შემუშავებისას ვითვალისწინებთ როგორც ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებას, ასევე რეგიონის სპეციფიკას და პოტენციალს, ამბობს ნესკრას ჰიდროს ოპერაციების მართვის დირექტორი თეიმურაზ კოპაძე. სოფელ ჭუბარში ნესკრა ჰესის მშენებლობისათვის მოსამზადებელი სამუშაოები გრძელდება. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ნესკრაში როგორი ამინდი იქნება, ამას შესაბამისი მასალის შემდეგ გავიგებთ. მას შემდეგ, რაც როგორც გითხარით, 11 და 12 თებერვალს გამართული შეხვედრების შესახებ ჩვენი ჟურნალისტები მოგვიყვებიან. დღევანდელ ამინდს კი გაგაცნობთ გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებზე დაყრდნობით. ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი და ნოტიო ჰაერის მასების მცირე ნაწილისა და სამხრეთიდან მოქმედი შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება საქართველოს მასშტაბით. უმეტეს რაიონში იწვიმებს, მაღალმთაში მოთოს და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარიც. სოხუმში იქნება წვიმა და 13 გრადუსი, ბათუმში ასევე იწვიმებს და 14 გრადუსი დაფიქსირდება, 14 გრადუსს ელოდებიან სხვათაშორის ანაკლიაში წვიმასთან ერთად. ქობულეთში 13 გრადუსია ნავარაუდავი, ქუთაისში 16 და ზუგდიდში 15 გრადუსი. ყველა ქალაქში წვიმს. ოზურგეთში 16 გრადუსი იქნება, ონში 12, გორში 15 და ცხინვალში მაქსიმალური ტემპერატურა მიაღწევს 14 გრადუსს. ჩამოთვლილ ქალაქებში ყველგან დღის განმავლობაში წვიმაა მოსალოდნელი.
რაც შეეხება ცხინვალს, აქ 14 გრადუსი იქნება, მარნეულში 12 გრადუსი ამოსაოდნელი, შესაძლოა იყოს მცირე წვიმა. რუსთავში ასევე მცირე წვიმა ნავარაუდები 14 გრადუსთან ერთად, ახალციხეში 12 გრადუსს ვარაუდობენ და აქაც იწვიმებს, ბორჯომში 13 გრადუსი ამოსაოდნელი და წვიმა. ბაკურიაში თოვლ-ჭყაპი იქნება და დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა მხოლოდ 8 გრადუსს მიაღწევს, ახალქალაქში მოთოვს და 5 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში ასევე თოვლ-ჭყაპს ელოდებიან და აქაც მაქსიმუმ ჰაერი 5 გრადუსამდე გათბება. თელავს რაც შეეხება, მცირე წვიმას ელოდებიან დღეს თელავში და 13 გრადუს მაქსიმალურ ტემპერატურას. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დიდად ნალექიანი დღე არ არის ნავარაუდები, მაგრამ მცირე წვიმა მაინც იქნებაო, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და მაქსიმუმ დღის განმავლობაში ტემპერატურა 14 გრადუსს მიაღწევს. ასეთი ამინდი გველოდება დღეს 8 თებერვალს. ვიმზადებით უქმეებისათვის, თუმცა იქამდე დილა პარასკევისაც რა თქმა უნდა საქმიანია და ვიწყებთ პირველი სარეკლამო პაუზის შემდეგ პირველი სტუმრის მასპინძლობას. კასპერსკის ლაბორატორიის მონაცემებით 2018 წელში მომხმარებელთა მეოთხედმა, ანუ 26.62%-მა განიცადა თავდასხმა ინტერნეტის მეშვეობით, მაშინ როცა ერთი წლით ადრე ეს მაჩვენებელი იყო დაახლოებით 23%, 22.93 მიასეთი. სტატისტიკა აჩვენებს, რომ საქართველოში ინტერნეტ თავდასხმები გახშირებულია. ცალკე აღებული რიცხვები შესაძლოა შთაბეჭდილების შექმნისთვის არ იყოს ზუსტი. რამდენად საშიში ტენდენციის წინაშე ვართ, საკმარისი ალბათ ეს მონაცემები არ გახდება, ვიდრე სტუმარს უმასპინძლებ და ისევ კასპერსკის ლაბორატორიის მონაცემებზე დაყრდნობით რამდენიმე ქვეყნის სტატისტიკას უნდა ჩაგახედოთ. 2017 წელს მსოფლიოში ინტერნეტის მომხმარებელთა კომპიუტერების 29.90%-მა ერთხელ მაინც ჰქონდა შეხება ეგრეთ წოდებული malware-ის კლასის ვებ თავდასხმაზე, ხოლო 2018 წელში ეს მაჩვენებელი გაიზარდა 30%-მდე, გადააჭარბა კიდეც მას. მაგალითად, ჩვენს მეზობელ აზერბაიჯანში მომხმარებლებს ვებზე თავდასხმების წილი გაიზარდა 2017-დან 2018-მდე 35.14%-დან 35.88%-მდე, სომხეთში კი ზრდის მაჩვენებელი კიდევ უფრო დიდია 32.91%-დან 36.57%-მდე. მასობრივი კიბერთავდასხმებით განსაკუთრებით ცნობილი იყო 2017 წელი. ვირუსი სახელწოდებით WannaCry-ს ყველას ახსოვს ალბათ, კიბერთავდასხმების ნაკლებობით არც 2018-ში ვიყავით მშვიდად. ჰაკერებმა გასულ წელსაც დაამტკიცეს, რომ ზოგიერთი კომპანია კიბერთავდასხმის მიმართ ჯერ კიდევ უძლურია. მეტი დეტალი შეგვიძლია ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში ვნახოთ და სტუმართან ერთად გავაგრძელებთ იმ ძალიან მნიშვნელოვან გამოწვევაზე საუბარს, რომელიც თვითონ ჩვენგანს გვეხება 21 საუკუნეში. Orientas 18 წლის ერთ-ერთი მასობრივი კიბერთავდასხმა იაპონურ კრიპტობირჟაზე განხორციელდა. ჰაკერებმა 530 მილიონი ამერიკული დოლარის ღირებულების ნემქოინი მოიპარეს. ქოინჩეკმა ჰაკერების თავდასხმა მხოლოდ 8 საათის შემდეგ შეამჩნია. იაპონურმა კომპანიამ არასანქცირებული წვდომის გამოვლენის შემდეგ ვაჭრობა შეაჩერა. აღნიშნული კიბერთავდასხმით დაახლოებით 260,000 მომხმარებელი დაზარალდა. კომპანია კი საბოლოო ჯამში გაიყიდა. ჰაკერების მსხვერპლი თვითმფრინავების მწარმოებელი ბოინგიც გახდა. ბოინგის სისტემაზე კიბერთავდასხმა WannaCry-ს მსგავსი ვირუსით მოხდა. კომპანიის ცნობით ბოინგის კიბერუსაფრთხოების სისტემამ და თანამშრომლებმა წარმატებულად იმუშავეს და ვირუსმა ვერ შეძლო შეეჩერებინა ან დაეზიანებინა წარმოებისა და მიწოდებისთვის აუცილებელი პროგრამული უზრუნველყოფა. WannaCry-ს მიერ მიყენებულმა საერთაშორისო ზარალმა 1 მილიარდ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა. T-Mobile-ზე კიბერთავდასხმა კი ამავე წელს 2 მილიონზე მეტი მომხმარებელი დააზარალა. კომპანიის სერვერები ჰაკერებმა 20 აგვისტოს გადახეს და T-Mobile-ის 2 მილიონზე მეტი მომხმარებლის პერსონალური მონაცემები მოიპარეს. თავდასხმა სატელეკომუნიკაციო კომპანიის 77 მილიონი მომხმარებლის 3%-ზე ნაკლებს შეეხო.
ჰაკერებმა პერსონალური მონაცემების მოპარვა სასტუმროების ქსელ მერიოდიდანაც შეძლეს. ამ შემთხვევაში მომხმარებლების რიცხვი დაახლოებით 500 მილიონი იყო. ჰაკერების ხელში ისეთი მონაცემები აღმოჩნდა, როგორებიცაა სახელი, გვარი, ტელეფონის და პასპორტის ნომერი, ასევე ელექტრონული პოსტის მისამართები და დაბადების თარიღი. ამ ინფორმაციის გავრცელების შემდეგ კომპანიის აქციებზე ფასი 5%-ით შემცირდა. და ბოლოს 2018 წლის დეკემბერში ცნობილი გახდა, რომ ჰაკერებმა ევროპელი დიპლომატების მიმოწერის მოპარვაც მოახერხეს. გზავნილებში საუბარია როგორც დონალდ ტრამპზე, ისე გლობალური ვაჭრობის საკითხებზე. ევროპის ოფიციალური პირები ამტკიცებდნენ, რომ მასშტაბური კიბერიერიშის შედეგად ჰაკერებმა საიდუმლო ინფორმაციაზე ცდომა მაინც ვერ მიიღეს. Გაბრუნდით ახლა ისევ საქართველოში კიბერუსაფრთხოების პრობლემა არც ჩვენ ქვეყანაშია ნაკლებად მნიშვნელოვანი. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ კიბერუსაფრთხოების ექსპერტთან ანდრო გოცირიძესთან, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა. მოგესალმებით ბატონო ანდრო, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მაინტერესებს, რამდენად ზუსტად არის შესაძლებელი კიბერთავდასხმების აღრიცხვა, ის მონაცემები, რომელიც მე მოვიყვანე, რამდენად ზუსტი შეიძლება იყოს და რამდენად მასობრივი არის საქართველოში თქვენი ინფორმაციით კიბერთავდასხმები. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოპატიჟებისთვის. თემა ნამდვილად აქტუალურია. კიბერკრიმინალის ზრდა თავისთავად ცხადია არის მყარი ტენდენცია უკანასკნელი წლების და ამ თვალსაზრისით რიცხვები აბსოლუტურად რელევანტური და მართალია. რაც შეეხება აღრიცხვას, რომელიც თქვენ წამოჭერით, რა პრობლემას თქვენ წამოჭერით, ეს ნამდვილად არის გარკვეულ სირთულეებთან დაკავშირებული, რადგან როგორც სიუჟეტში ჩანდა, ასევე გვიჩვენებს ჩვეულებრივი მონაცემებიც, ხშირად გამოვლენა კიბერთავდასხმის ხდება წლების შემდგომ, ან შესაძლებელია საერთოდ არ გამოვლინდეს იმ პირობებში, სანამ მიმდინარეობს კიბერსპიონაჟი ან გადახვა. ერთია, როდესაც მიმდინარეობს მონაცემთა დაკარგვა და ამას ჩვენ გრძნობთ, ან როდესაც ქსელია ბლოკირებული, მაგრამ კიბერსპიონაჟის შედეგად, როდესაც მეორე მხარეს, მესამე მხარეს მიაქვს ჩვენგან ინფორმაცია, ჩვენ შეიძლება არ გქონდეს ამის აღქმა და ტექნიკურმა საშუალებებმაც არ დააფიქსირონ ეს ყველაფერი. ეს საკითხი პრობლემური არის, ალბათ უფრო მეტად თქვენც აღნიშნეთ, რომ გრძნობა იმის, რომ რაღაც ინფორმაცია გავიდა კონკრეტული ვთქვათ მონაცემებიდან ისე რომ ამაზე არ იყო ნება გაცემული, ალბათ უფრო მეტად ეხება ფინანსურ ორგანიზაციებს, ისეთ ორგანიზაციებს, სადაც ბევრი ადამიანის პერსონალური მონაცემი იყრის თავს. საქართველოში ასეთი შემთხვევები ალბათ მნიშვნელოვნად აღირიცხება, ვიდრე ვთქვათ ჩვენ პერსონალურ კომპიუტერში თუ კი ვინმე რაიმე ინფორმაციას ან ნებისმიერ სხვა ვირუსს ჩვენ დაუნებურად მას გავრცელებას ხელს შეუწყობთ. ამ შემთხვევაში საქართველო რამდენად არის მაღალი რისკის მატარებელი ქვეყანა, ინტერესი ნაკლები არის იქიდან გამომდინარე შესაძლოა არის რომ არც დიდარი ქვეყანა ვართ და ბევრი თქვათ კომპანია საერთაშორისო არ ხდება თუ ამის მიუხედავად ჩვენც ვართ მაღალი რისკის მატარებელი სახელმწიფოების რიგებში. საქართველო ერთ-ერთი მაღალი რისკის მატარებელი ქვეყანაა მრავალი ფაქტორის გამო. პირველ რიგში ის რომ ჩვენ ჩრდილოელი მეზობელი ყოველგვარად ცდილობს რომ კიბერსივრცე საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის გამოიყენოს და თქვენ კარგად მოგეხსენებათ რომ თანამედროვე პოლიტიკაში და ჰიბრიდულ აქტივობებში ეკონომიკა და ბიზნესი ერთ-ერთ სერიოზულ არეალს წარმოადგენს, ეკონომიკაზე თავდასხმა და ვთქვათ იგივე კრიტიკული ინფრასტრუქტურის მოშლა. ამას გარდა ჰაკერები და კიბერკრიმინალები არასდროს არ დაგიდევენ ვის ქსელებს ესხმიან თავს. მათთვის მთავარია სისუსტე. ისინი მისდევენ სისუსტეს და მიღებულ მონაცემებს შემდგომ იყენებენ ყიდიან ძალიან ჩვეულებრივ ონლაინ ბირჟებზე, დარკნეტში და ასე შემდგომ. რაც შეეხება სისუსტეებს, თავისთავად ცხადია, საქართველოში მრავალი ფაქტორი განაპირობებს ქსელების სისუსტეს. პირველი ეს არის ის, რომ კიბერუსაფრთხოების შემეცნება, ცნობიერება თავისთავად მაღალი არ არის და შესაბამისად ბიზნესები ნაკლებად ცდილობენ, ნაკლებად აცნობიერებენ ფინანსების ჩადებას კიბერუსაფრთხოებაში, სულ რამდენიმე წელია ჩვენთან რაც აქტუალური გახდა კიბერუსაფრთხოების თემატიკა. მეორე ის გახლავთ, რომ სწრაფი კომპიუტერიზაცია მიმდინარეობს პროცესებისა საქართველოში და უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბიზნესების და სახელმწიფო სტრუქტურების დიდი ნაწილიც პროცესებს, ბიზნეს პროცესებს უკვე აწარმოებენ ონლაინ. შესაბამისი დაცვა ამას ყოველთვის თან ვერ სდევს, თუნდაც ადამიანური რესურსის დონეზე ვერ ასწრებს თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ ბიზნესის ძირითადი ორიენტირი მაინც მოგებაა და კიბერუსაფრთხოება თუ კი ტექნიკურ ჭრილში ავიღებ საკმაოდ ძვირი სიამოვნებაა და შემდგომი და არანაკლებ მნიშვნელოვანი ფაქტორი, მე ამის დამადასტურებლად გარკვეულ ციფრებსაც მოვიყვან, გახლავთ ის, რომ კიბერუსაფრთხოებაში ერთ-ერთი ძირითადი ფუნქცია აკისრია მომხმარებელს. რაც არ უნდა ტექნიკური საშუალებით აღჭურვოს დამფუძნებელმა ან შესაბამისმა უწყებამ საკუთარი ქსელები, მომხმარებლის ერთ შეცდომას
შეუძლია მილიონობით ზარალი მიაყენოს კომპანიას. როგორ შეიძლება ამისგან თავის დაზღვევა მომხმარებლების ინფორმირებულობის გაზრდა ელემენტარულად, როდესაც უცხო ფაილების გახსნისადმი მიდრეკილება ძალიან ავტომატური ხდება ხშირ შემთხვევაში, ან ზოგჯერ შესაძლოა ისეთ ვებგვერდზე გადასვლამ გამოიწვიოს ვირუსის გავრცელება კომპიუტერში და როდესაც სამსახურზე გვაქვს საუბარი მთლიანად ქსელში, რომელიც ხშირად ქსელურ თქვათ მოწყობილობას წარმოადგენს ხოლმე, რა ინფორმაცია საჭიროებენ ეს ადამიანები და ვინ შეიძლება უზრუნველყოს? როდესაც ნებისმიერი მომხმარებელი ისე იქნება ინფორმირებული, როგორც თქვენ ბრძანდებით, მაშინ ასეთი შემთხვევები უკვე შედარებით ნაკლები იქნება. თქვენ აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, რომ საფრთხის შემცველი, თუ კი მომხმარებლის შეცდომაზეა საუბარი, გახლავთ ლინკზე გადასვლა, გახლავთ ფაილის ჩამოტვირთვა და ზოგადად აი ამ რისკების 80-90% მოდის ისეთ თაღლითობის ისეთ ფორმაზე, როგორც არის ფიშინგი და რომელიც ემყარება ტექნოლოგიას, როდესაც ცდილობენ გარკვეული ესეთი საინტერესო მეილით, საინტერესო ინფორმაციის შემცველი მეილით მოახდინონ თქვენი კომპიუტერის ინფიცირება. ხადია არამც და არამც არ შეიძლება არც ლინკზე გადასვლა, არც ჩამოტვირთვა, ეს ყველა მიცის ერთი შეხედვით, მაგრამ არ არსებობს სწორედ ის ავტომატიზირებული ჩვევა, ის გაცნობიერებული ჩვევა იმისა, რომ ასეთ მეილზე არ მოვახდინოთ რეაგირება. არა და შედეგები ხშირ შემთხვევაში ძალიან რთულია. მსოფლიოში მაგალითად არსებობს სტატისტიკა, რომ სწორედ აი ასეთი ინციდენტების 70%-ზე მეტი ფიშინგ ტექნოლოგიაზე მოდის ერთი და ფიშინგ ტექნოლოგია და ამ ტიპის მონაცემთა გაჟონვა, ამ ტიპის რისკიდან მონაცემთა გაჟონვა იწვევს არა მხოლოდ ფინანსურ ზარალს, არამედ უზარმაზარ რეპუტაციულ რისკებსაც, რის გამოც რასაკვირველია უკვე ბიზნესები ერიდებიან გაახმოვანონ, სხვასაც გაუზიარონ თავისი გამოცდილება, რომ მათ განიცადეს კიბერშეტევა. რადგან დადგენილია, რომ ფიშინგის გაცხადების შემთხვევაში კლიენტების 10-15% ტოვებს ბიზნესს, იმიტომ რომ ნაკლებად რესპექტაბელურად ითვლება. ცხადია, ეს უფრო მეტად სტერეოტიპია, მაგრამ ბიზნესი ხშირად არის დამოკიდებული აი ამ ტიპის განწყობებზე, მით უმეტეს, როდესაც საბანკო სექტორს ეხება ეს ყველაფერი და ჩვენ მქონდა ამის სამწუხარო მაგალითები, თქვა საქართველოშიც იყო გარკვეული ინციდენტი, მოდით გავახმაურებთ ბიზნესის დასახელებას. კი ბატონო, ესე იგი ერთ-ერთი კონტრაქტორის მეილი იქნა გატეხილი საკმაოდ მსხვილი ორგანიზაციის, საიდანაც ფიშინგ წერილები გავრცელდა ერთ-ერთი ფინანსური ინსტიტუტის ბიზნეს ქსელში, რამაც გამოიწვია სადღაც ათასობით უცხოური ვალუტაში თუ გადავთვლით ზარალი. ეს არის მიზანმიმართული ფიშინგი, თავად ეს ფიშინგის ტექნოლოგიებიც იხვეწება, თუ თავიდან იყო ისე რომ ჩვეულებრივ სარეკლამო წერილს შეიძლება მალვე არის მოხოლოდა და ნუ რაღაც მცირე თქვათ ალბათობა იყო იმისა, რომ ვინმე ამ მეილს გახსნიდა, დღეს უკვე სწავლობენ სოციალური ინჟინერიის თვალსაზრისით ზუსტ ინტერესს და იმდენად ნაცნობი მეილიდან შეიძლება მოვიდეს. ნაცნობი მეილიდან შეიძლება მოვიდეს, ნაცნობი სერვერიდან შეიძლება მოვიდეს და იმდენად მისადაგებული შეიძლება იყოს თქვენს ინტერესებზე, რომ ვერ გაუძლოთ ცდუნებას თქვათ და ძალიან ხშირია სხვადასხვა შემთხვევა, როდესაც ვენდორსა და მომხმარებელს შორის მიმოწერაში ჯდება მესამე პირი, ამ შემთხვევაში ჰაკერი და აი ამ მიმოწვლაში შეუცვლის ხოლმე ანგარიშის ნომერს და თანხები ირიცხება უკვე ჰაკერის ანგარიშზე. ცხადია, აღიძვრება ხოლმე სისხლის სამართლის საქმე, სამართალდამცავების რეაგირება. თავის დაცვის რა შესაძლებლობა და მექანიზმი არსებობს? თუ ტექნიკურ მექანიზმებს ერთი წუთით გვერდზე გადავდეთ, რადგან ეს მეტნაკლებად შესაძლებელია, მეორე მხრივ ყველაზე მნიშვნელოვანი არის მომხმარებლის ცნობიერების ამაღლება, ტრენინგები, მუდმივი სავარჯიშოები, რისი გამოცდილებაც საქართველოში ნაკლებია, სხვადასხვა ტექნოპარკი ატარებს ხოლმე ძალიან საინტერესო კიბერუსაფრთხოების პრაქტიკულ ტრენინგებსაც, ასევე არსებობს რამდენიმე კერძო სტრუქტურა, რომელიც ამით არის დაკავებული, მაგრამ არ არის ჯერჯერობით თქვათ იმდენად პოპულარული ჩვენში, რომ აი ყველა ბიზნესი პრობლემის ახმის პრობლემა არის. სწორედ აქედან გამომდინარე, არის თუ არა ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა 2019 წლისათვის და მეორეს მხრივ ეგრეთ წოდებული დათაბეიქის ტენდენციები როგორი გვაქვს წელს, აი რას ველოდებით თქვენი პროგნოზი ამ ბაზარზე არსებული მდგომარეობა რისი თქმის საშუალებას გვაძლევს? უკანასკნელი ტრენდი ის გახლავთ, რომ თუ კი აქამდე საფინანსო სექტორი იყო თავდასხმის ყველაზე სერიოზული ობიექტი, დღესდღეობით დარკნეტში ფასი აწეულია ჯანმრთელობის დაცვის ინფორმაციაზე, სადაზღვევო ბიზნესიდან გასულ ინფორმაციაზე, რადგან მიუხედავად იმისა, რომ საფინანსო სექტორზე თავდასხმა მყისიერ ფინანსურ შედეგს იძლევა ჰაკერისთვის, ეს შედარებით ადვილად მიდევნებადია, რადგან როდესაც ფულს კარგავთ, ადამიანი მიეჩვია უკვე, რომ თავის ანგარიშებზე უნდა აკონტროლოს, თქვათ, არაავტორიზებული გადარიცხვები, მაგრამ თუ კი სადაზღვევო კომპანიიდან ან სამედიცინო ჩანაწერებიდან მოიპარავენ თქვენს პირად
მონაცემებს და გაყიდიან დარკნეტში, ეს საკმაოდ ძვირად ფასობს, თქვენ შეიძლება ვერასდროს მიხვდეთ ამას, თუკი შემდგომ თაღლითური გზით არ იქნა გამოყენებული თქვენი ID, ან თქვათ თქვენი ჯანმრთელობის შესახებ მონაცემები, სოციალური ნომერი ან სხვა და ამაზე შემდგომ თქვენთან სამართალდამცავმა ორგანოებმა არ დაამყარეს კონტაქტი სამართალდამცავი სისტემის ჭრილში, ვთქვათ. ამიტომ ესენი ძვირად ფასდება, ეს იქნება ერთი ტენდენცია, ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე საგნების ინტერნეტი, დღესდღეობით ინტერნეტიზებულია ყველაფერი სოფლიოში, მათ შორის ჩვენი სახლიც, ხო, სმარტმაცივრები არსებობს, აღარ ვამბობ უკვე სმარტფონზე და ასე შემდგომ. ექსპერტები გვეუბნებიან, რომ ამ მიმართულებით იქნება სერიოზული შეტევები და ისევ და ისევ შეტევის ვექტორს, ერთ-ერთ მნიშვნელოვან ვექტორს დაიჭერს, დაიკავებს ფიშინგი, როგორც მოგახსენეთ, ელექტრონულ პოსტაზე თაღლითობა და ეს იქნება უკვე უფრო მეტად მიზანმიმართული, უფრო ძნელად ამოსაცნობი, რადგან ეს პირველადი ინდიკატორები, ვთქვათ, ყველა მიცის, რომ როდესაც გვთავაზობენ, რომ ლატარიაში მოიგეთ 2 მილიონი, ნუ აქ არ უნდა გადავაგზავნოთ ჩვენი ID ეს გასაგებია. აფრიკული ქვეყნის მეფე როცა თავაზობს, უნდა გავაკეთოთ თანხა და ასე შემდეგ, ეს გასაგებია, ეს უკვე ვიცით, გავიარეთ, ეს მით უმეტეს ახალ თაობას არ ეშლება ჩვენს შვილებს და ვთქვათ, ეხლა ვინც მოდის ბიზნესში ამ თაობას, მაგრამ არსებობს მიზანმიმართული ფიშინგის მაგალითები, აი სიუჟეტში იყო მაგალითად წარმოდგენილი, თუნდაც იგივე პოლიტიკოსებთან დაკავშირებით. ხო, თქვენ წარმოიდგინეთ, მიზანმიმართული ფიშინგის წერილებით მოხდა ყველა დიდი პოლიტიკური სკანდალი, კიბერსკანდალი 2015 წლიდან გნებავთ ეს დემოკრატიული პარტიის ამერიკულ შეერთებულ შტატებში სერვერებიდან რუსების მიერ გატაცებული ინფორმაცია, გნებავთ ბუნდესტაგის სერვერებიდან გატაცებული, ყველა იყო ფიშინგის შედეგი და აქ მნიშვნელოვანი ის გახლავთ, რომ ფიშინგი მარტო ესეთ საფინანსო სფეროზე არ ვრცელდება, ან თქვა სადაზღვევო სფეროზე, ბიზნეს ქსელის ინფიცირებამ შესაძლებელია ინდუსტრიაში კინეტიკური შედეგი გამოიწვიოს და უკვე ინდუსტრიული ქსელის გაჩერება მოახდინოს. მარტივად ვთქვათ, შეიძლება ბიუროს რომელიღაც თანამშრომლის ქსელიდან, კომპიუტერიდან ინფექცია მოხდეს საწარმოო პროცესების მართულ სისტემაში და შეაჩეროს ინდუსტრიული პროცესი, რაც მილიონობით ზარალს და შესაძლებელია კინეტიკურ ზარალსაც იწვევდეს. შეიძლება ხშირად ადარებენ ხოლმე ატომურ ომს, თუკი კიბერ ომის, ვთქვათ, საფრთხე იარსებს, მაშინ როდესაც თან ჩუმად რეალურად, არა ისეთი აგრესიული ფორმით, მაგრამ ეს მსოფლიოში მუდმივი გამოსწორება. საქართველოს რამდენად არის სამხრივ დაცული ქვეყანა სახელმწიფო სტრუქტურებში? 2008 წლის მაგალითზე ძალიან ბევრი მძიმე, ვთქვათ, კონკრეტული შემთხვევა ქონდა, მაგრამ წლები გავიდა, რიგ შემთხვევებში, მათ შორის სახელმწიფო წყობების მხრიდან საჯაროდ თუ არა, ვთქვათ, ასეთი აქტიური კომუნიკაციით იყო აღნიშნული, რომ გარკვეული პროცესები ამ მიმართულებით წავიდა და წინ გადავდგით დაბიჯები. რამდენად შეგვიძლია ვიყოთ მშვიდად ამ მიმართულებით, რომ კიბერთავდასხმებისგან დღეს საქართველოს სახელმწიფო სტრუქტურები არის დაცული? ძალიან კარგი შეკითხვაა. მოდით რამოდენიმე ისეთი აქსიომატური ჭეშმარიტება მოვიყვანოთ ექსპერტების დასკვნები, რაც გახლავთ. პირველი ის, რომ კიბერსივრცეში მშვიდობა არასდროს არ არსებობს და მუდმივად რაღაც პროცესი მიდის, ომია თუ მშვიდობა იქ ყოველთვის რაღაც ხდება. ერთი საკითხი აუცილებლად. მეორე საკითხი ის გახლავთ, რომ თუკი ასეთ ძლიერ შეტევებს ექვემდებარება მერიოტის ქსელი, ექვემდებარება იაპონიის ზ-ტექნოლოგიური საფონდო ბირჟები, ამის ეშინია ამერიკის შეერთებულ შტატებს, გერმანიას, როგორ შეიძლება საქართველოს ამ მხრივ მშვიდად იყოს, თუმცა სასიამოვნო და კარგი ამ ყველაფერში ის არის, რომ საქართველოს კიბერუსაფრთხოების სფეროში უკანასკნელი ადგილი არ უკავია, თუნდაც ჩვენ რეგიონში საკმაოდ წარმატებული და საკმაოდ კარგი იმიჯი გვაქვს ამ თვალსაზრისით, რაც რეალურ ფაქტებს ემყარება. მაგრამ კიბერსივრცე იმდენად სწრაფად ცვალებადი და სწრაფად მზარდი რაღაც არის, რომ თავად აი ამ 10 წელიწადში, რაც თვითონ სიტყვა კიბერი დამკვიდრდა, უკვე რამდენი ეტაპი გაიარა თავდასხმამ, რამდენი ტრანსფორმაცია და შესაბამისად ამას უნდა მივადევნოთ დაცვის საშუალებებს, ხო? კრიმინალები ყოველთვის ერთი ნაბიჯით წინ არიან, რადგან მათ აქვთ განზრახვა, რა უნდა გააკეთონ. ჩვენ მხოლოდ კვალდაკვალ უნდა მივდიოთ და გავანეიტრალოთ ეს შედეგები. აი წელს საქართველოსთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი წელი, იმიტომ რომ წელს უნდა შევიდეს ახალი სტრატეგია, ჩვენი ეროვნული კიბერუსაფრთხოების სტრატეგია, ჩართული ვართ ამ სამუშაოებში სახელმწიფო უწყებების ხელმძღვანელობით, მაგრამ მნიშვნელოვანი იქნება, რომ
აი ამ სტრატეგიამ ბიზნესის ინტეგრირებაც მოახდინოს კიბერუსაფრთხოების ერთიან სისტემაში. დღესდღეობით საქართველოს კრიტიკული ინფრასტრუქტურა, რომელიც საჭიროებს შესაბამის დაცვას, შესაბამისი სტანდარტით, მოიცავს მხოლოდ სახელმწიფო უწყებებს და ძალიან მცირე ნაწილს ინდუსტრიისა, ვთქვათ. და რეალურად რომ ავიღოთ, სახელმწიფოს თავისთავად დასაცავი არაფერი არ აქვს, მაგრამ ბიზნეს სექტორის სერიოზულ წარმომადგენელზე თავდასხმამ შესაძლებელია გამოიწვიოს სახელმწიფოს ჩამოსვლა, იმიტომ რომ აი სიუჟეტიც კარგად ჭამდა, იგივე მერიოტის აქციები ამის შემდგომ 5%-ით გაიაფთა, ხო? ეხლა საქართველოში სულ რამდენიმე ბიზნესია ისეთი, რომელზედაც დგას სახელმწიფო, ახალი დემოკრატია ვართ, ახალი ბიზნეს ქვეყანა ვართ და შესაბამისად თუ მათ დაცვაში სახელმწიფო არ შეიტანს გარკვეულწლის, თუნდაც დახმარების სახით, შეიძლება ფული ბიზნესს უფრო მეტი ჰქონდეს, მაგრამ იგივე რეგულაციები, ინფორმაციები, აი ეს ტრენინგები, რასაც თუნდაც იგივე ჩვენი ინოვაციების სააგენტო ადარებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან როგორც მოგახსენეთ, თუ კი ცნობიერება არ იქნა პირველი ტოპ მენეჯმენტის დონეზე, სიტუაციური ცნობიერება, რომ რასთან გვაქვს საქმე და რა რისკებია კიბერში და რომ კიბერი ზუსტად ისეთივე შემადგენელი ნაწილია უსაფრთხოებისა, როგორც უსაფრთხოების და რისკების სხვა მომენტები და მეორე ჩვეულებრივი მომხმარებლების ინფორმირება და ტრენინგები, რომელიც უნდა დაიწყოს სკოლიდან. ავსტრიაში მაგალითად საბავშვო ბაღიდან იწყება და ბავშვი 3-4 წლიდან ითვისებს, რადგან როდისა აქვს ბავშვს პირველად შეხება კომპიუტერთან, ხო? ჩვენთან 0-ვან კლასში უკვე აძლევენ ლეპტოპს, ხო? შესაბამისად უკვე იწყებს ცხოვრებას ინტერნეტში, ну აღარ ვამბობ ტელეფონების გავრცელებულ თემატიკაზე და რა თქმა უნდა ამ რისკებს როგორც საგზაო მოძრაობის წესებს ვსწავლობთ იმ წუთიდან, რა წუთიდანაც გზაზე გადასვლას ვიწყებთ, დაახლოებით ასევე უნდა ვიცოდეთ კიბერჰიგიენა. უნდა ვიცოდეთ როგორ მომეხმაროთ და როგორ დავიცვათ თავი პირადი ინფორმაციის შესაბამისად გადინებისაგან არასასურველი მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ანდრო. საინტერესო მიმოხილვისათვის ანდრო გოცირიძის კიბერუსაფრთხოების ექსპერტს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ბიზნესი ახლების მორიგი ბლოკი გულოვდება სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. საპენსიო სააგენტოში დარიცხული 41 მილიონზე მეტია და ამ დროისათვის ის ნომინალური მფლობელობის ანგარიშზე ინახება, რაც იმას ნიშნავს, რომ მას სარგებელი ჯერ არ ერიცხება. თბილისსა და ტაშკენტს შორის პირდაპირი ავიარეისების დანიშვნა განიხილება. გზავნაკადის ზრდით ევროპის აეროპორტებში კი ქუთაისის აეროპორტი ლიდერობს. ბიზნესი ახლებით დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. საპენსიო სააგენტოს ინფორმაციით საპენსიო სისტემაში 32000 კომპანია და ყველა სახელმწიფო სტრუქტურაა ჩართული. ამ დროისთვის ფონდში აკუმულირებულია 41 მილიონზე მეტი. სააგენტოში ამბობენ, რომ სტატისტიკა ცვალებადია, ვინაიდან კომპანიების მიერ ჯერ ყველა დეკლარაცია დარიცხული არ არის. დაგროვებითი საპენსიო სისტემა კი შეგახსენებთ, რომ საქართველოში მიმდინარე წლის 1 იანვრიდან ამოქმედა. ის ითვალისწინებს სავალდებულოებას ყველა დასაქმებულისათვის 40 წლამდე და 40 წელს ზევით დასაქმებულებისათვის შესაბამისად სურვილის მიხედვით ჩართვას, თუმცა პირველი თვეების განმავლობაში ყველა დასაქმებულს საპენსიო შენატანი სავალდებულოდ ჩამოეჭრებათ. სააგენტოს ინფორმაციით ფონდში დარიცხული თანხები ნომინალური მფლობელობის ანგარიშზე ინახება, რაც იმას ნიშნავს, რომ სარგებელი მათ არ ერიცხება. კითხვაზე რამდენი ხანი დარჩება საპენსიო დანაზოგები ნომინალურ ანგარიშზე, ლევან სურგულაძის უწყებაში ამბობენ, რომ ფონდში მობილიზებული თანხა ხელშეუხებელი იქნება იქამდე, ვიდრე საინვესტიციო საბჭო არ დაკომპლექტდება. სააგენტოში განმარტავენ, რომ საინვესტიციო საბჭო 2 თვის ინტერვალში შეერჩევა და დაკომპლექტდება. ამ ეტაპზე ერთდროულად მიმდინარეობს რამდენიმე პროცესი იმისათვის, რომ სააგენტო მზად იყოს ინვესტირებისათვის. საპენსიო სააგენტოს ექნება საიმედო საინვესტიციო პოლიტიკა და შესრულებისათვის დაკომპლექტდება შესაბამისი მაღალკვალიფიციური კადრებით. მივიჩნევთ, რომ საკმაოდ თანხის აკუმულირებამდე დამატებითი ხარჯის გაწევა არ არის რელევანტური, ამბობენ სააგენტოში. BMG-ს კიდევ ერთ კითხვაზე, რატომ არ შეიძლება, რომ საინვესტიციო საბჭოს დაკომპლექტებამდე საპენსიო სააგენტომ ფონდში მობილიზებული თანხა მთავრობის ფასიან ქაღალდებში დააბანდოს, ან კომერციულ ბანკში დეპოზიტებზე განათავსოს, ამაზე პასუხობენ, რომ მათ ამის უფლება კანონით არ აქვთ.
ახლა აჭარისკენ ვინაცვლებთ, ბათუმის საზღვაო ნავსადგურში მულტიმოდალური გადატვირთვის ტერმინალი გაიხსნა. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით 2 ჰექტარ ტერიტორიაზე სასაწყობე ინფრასტრუქტურა და 3000 კვადრატული მეტრი დახურული თანამედროვე საბაჟო საწყობი მოეწყო. ამასთან საერთაშორისო საკონტეინერო ტერმინალის ნაუმის ადგომზე უკვე შესაძლებელია ფრიდმაქსის ტიპის საკონტეინერო გემების მიღებაც. თბილისსა და ტაშკენტს შორის კი პირდაპირ ავიარეისების დანიშვნა განიხილება. ამაზე საუბარი საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის უზბეკეთში ვიზიტისას შედგა. მხარეები შეთანხმდნენ, რომ სამომავლოდ ავიარეისების დანიშვნაზე კონსულტაციები კომპეტენტურ უწყებებს შორის გაგრძელდება. უზბეკეთის მხარე დაინტერესებულია, რომ საქართველოს სატრანსპორტო და სატრანზიტო შესაძლებლობები მაქსიმალურად იყოს ათვისებული. გამოითქვა სურვილიც განვითარდეს თანამშრომლობა მრეწველობის და ვაჭრობის სფეროებში. ასევე უზბეკეთის მთავრობა ტურიზმის სფეროში საქართველოს წარმატებული გამოცდილების გაზიარებით არის დაინტერესებული. გზავრთნაკადის ზრდით ევროპის აეროპორტში ქუთაისი ლიდერობს AIS Europe-ის მონაცემებით 2018 წელს ქუთაისი 52.9%-იანი ზრდით მეტ მგზავრს მოემსახურა, რაც საუკეთესო მაჩვენებელია იმ აეროპორტებს შორის, რომელთა გზავრთნაკადიც 5 მილიონზე ნაკლებია. ამასთან ქუთაისი ლიდერობს 2018 წლის დეკემბრის რეიტინგშიც. ზრდა 2017-ის ამავე თვესთან შედარებით იყო 127%-იანი. დეკემბრის მონაცემებით ბათუმის აეროპორტიც მოხვდა ჩამონათვალში, სადაც წლის დეკემბერთან შედარებით ზრდა 66%-იანი დაფიქსირდა. ამ მაჩვენებლით ბათუმი ევროპაში მე-4 ადგილს იკავებს, რაც შეეხება თბილისის საერთაშორისო აეროპორტს, წლიურმა ზრდამ აქ 20.4% შეადგინა. გაზის დანადგარის ხელმეორედ თვითნებურად დამონტაჟება 100 ლარი დაჯარიმდება. ამასთან დაკავშირებით ცემეკის თავმჯდომარე ირინა მილორავა მისაუბრა. მისი თქმით, ამ ეტაპზე ჯერ ისევ სამუშაო პროცესი მიმდინარეობს საკითხზე და ბოლომდე გადაწყვეტილი არ არის აბონენტს ჯერ გაფრთხილება მიეცემა თუ მას პირდაპირ დააჯარიმებენ. შეგახსენებთ, რომ 2018 წელს ყანსტრაზგაზ თბილისის სპეციალისტებმა დედაქალაქში საცხოვრებელ ბინებში 69123 უსტარულად დამონტაჟებული აკრძალული ღია კამერიანი გაზგამათბობელი და წყალგამაცხელებელი ჩაჭრეს. ეს გადაწყვეტილება იმის გამო არის მიღებული, რომ თითოეული ჩვენგანის სიცოცხლე იყოს უსაფრთხო და შესაბამისად ყველა ასეთი კანონთან შეუსაბამო და არასწორად დამონტაჟებული გამაცხელებლები და გამათბობლები უნდა იყოს ჩაჭრილი. FAO-ს რუსეთის ფასების ინდექსი, რომელიც სამომხმარებლო კალათის 5 ძირითადი პროდუქტის საერთაშორისო ფასების ცვალებადობას ასახავს, იანვარში მზარდი ტენდენციით გამოირჩეოდა და 164.8 ერთეული შეადგინა. FAO-ს ინფორმაციით რძეზე, მარცვლეულზე, მცენარეულ ზეთზე, შაქარსა და ხორცზე ფასი 2018 წლის ბოლოთვის მაჩვენებელთან შედარებით თითქმის 2%-ით, ზუსტად კი 1.8%-ით გაიზარდა, თუმცა იმავე წლის იანვრის თვესთან შედარებით 2.2%-ით კლება აჩვენა. დეკემბრის მსგავსად იანვარში შენარჩუნდა მცენარეულ ზეთზე ფასის ზრდის ტენდენცია, ნამატი 4%-ს აჭარბებს. იანვარში გაზრდილია სასურსათო კალათის კიდევ ერთი პროდუქტის რძის საერთაშორისო ფასიც, აქ ზრდა 7.2%-ია. დეკემბრის თვიდან თითქმის არ შესრულა FAO-ს ხორცის ფასების ინდექსი, რაც შეეხება შაქარს, ყველაზე მსხვილი მწარმოებელი ქვეყნის ბრაზილიის ვალუტის განპარებამ დოლართან მიმართებით იანვრის თვეში FAO-ს გლობალური შაქრის ფასი 1.3%-ით გაზარდა. ეს ინფორმაცია თავად FAO-ს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაშია აღნიშნული. ბაზისუბნის მამული პორტფელის გამდიდრებას და ცქრიალა ღვინის წარმოებას ანონსებს. ამ მიზნით კომპანიის ვენახებში იტალიური ვაზის ჯიშის მუსკატის გაშენება დაიწყეს. ბაზისუბნის მამულის აღმასრულებელი დირექტორის განმარტებით ამ ეტაპზე დარგული არის 1400 მუსკატის ნერგი და ახალი ნარგავებიდან პირველი მოსავლის მიღება 3 წელიწადში გახდება შესაძლებელი. კომპანია ამ ეტაპზე 2 ბრენდს აწარმოებს. ეს არის ბაზისუბნის მამული, ქვევრის ღვინოები, ჭაჭა და ქართული მზე ან ჯორჯიან სამ ბრენდი, რომელიც ქართული ღვინის ახალი გემოვნური გამების შექმნის იდეით არის წარმოდგენილი. მისი შექმნელების მიზანი კი მსოფლიოსათვის ქართული მზის ქვეშ დაბადებული კეთილშობილი სითხის ახალი უნიკალური პოტენციალის გაცნობაა.
თბილისის რამდენიმე უბანში ეგრეთ წოდებული ხრუშჩოვკების საკითხი მწვავე დგას. შენობების ნაწილი რეაბილიტაციას აღარ ექვემდებარება და სპეციალისტები მათ სასწრაფოდ ჩანაცვლების აუცილებლობაზე საუბრობენ. ერთ-ერთი პირველი კომპანია, რომელმაც ამ საკითხის მიმართ ინტერესი გამოხატა, ემკვადრატია. რათია ჩაფიჩაძე დაინტერესდა შესაბამისად რა პროექტის განხორციელებას აპირებს კომპანია, მაგალითად საბურთალოზე. გუშინ საკმაოდ ბევრი რესპონდენტის მოცვა დაჭირდა იმისათვის, რომ სრულყოფილი ინფორმაცია მოუწოდებინა და მოდით ნახოთ მის მიერ მომზადებული სიუჟეტი. ეგრეთ წოდებული ხრუშჩოვკები თბილისის მთავარ პრობლემებს შორის კვლავ მოწინავე პოზიციას იკავებს. დედაქალაქის მასშტაბით ასეთი 500-ზე მეტი კორპუსია, რომელთა დიდი ნაწილი რეაბილიტაციას აღარ ექვემდებარება. ახლის ჩანაცვლების საკითხი განსაკუთრებით აქტუალური ვარკეთილში, საბურთალოსა და დიღომშია. თბილისის გენგეგმის ერთ-ერთი ავტორი მერაბ ბოლქვაძე საკითხის აქტუალობაზე კიდევ ერთხელ საუბრობს და აცხადებს, რომ აუცილებელია მერიამ ბიზნესთან ერთად საკითხის მოგვარებაზე მუშაობა დროულად დაიწყოს. ეს უნდა მოხდეს ეგრეთ წოდებული კომპლექსური რეკონსტრუქციით და ერთიანი პროექტის ფარგლებში უნდა მოხდეს ამ ტერიტორიის განვითარება. რა თქმა უნდა, ინტენსივობა ცოტა მოიმატებს, მაგრამ აქ არის ძალიან ყურადღებით გადასადგმელი ნაბიჯები, რომ ეს გახლავთ ბაჟაფშავედას კვარტლები, განსაკუთრებით დიღმის არეალები, გახლავთ საცხოვრებლით ძალიან კარგი გარემო. ამიტომ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ იქ არ მოხდეს ისეთი გამჭიდროება, რომ საცხოვრებელი გარემო გავაფუჭოთ. ემკვადრატი უძრავი ქონება ერთ-ერთი პირველი კომპანიაა, რომელიც ხრუშჩოვკების ჩანაცვლების პროექტზე მუშაობს. მაღლივი კორპუსისა და ქავთარაძის ქუჩას შორის ტერიტორიაზე კომპანია 4-12 სართულიანი საცხოვრებელი კომპლექსის აშენებას გეგმავს, თუმცა საკითხის გარშემო გარემოს დამცველებს არასრულყოფილი ინფორმაცია და შესაბამისად არაერთგვაროვანი დამოკიდებულება აქვთ. ნატაფერაძე ფიქრობს, რომ მცირე განაშენიანების ნაცვლად ემკვადრატი მაღალსართულიან კორპუსებს ააშენებს, რაც სარეკრეაციო ზონას კიდევ უფრო შეამცირებს და არქიტექტურულ კოლაფს გამოიწვევს. უდევთ 4 22 სართულიანი კორპუსი და ამბობენ, რომ გაამწვანებენ. ახლა ამას ყველა ამბობს და ამ რენდერებზე ყველა ამწვანებს და ჩიტები ჟღურტულია, თუმცა რეალურად დღეს გვაქვს დიდი გამწვანებული ზონა, რომელიც ფაქტურად ბოლო დიდი გამწვანებული ზონა უნივერსიტეტის უკან. ეს არის ახალი დაბოლება მოიგონეს, რომ დიდი ნარგავები გადაირგვება. ეს გადარგვა ჯერ ერთი არ ამართლებს და რომც გაამართლოს, აქ თვითონ ის ფიჭვი, რომელიც იდგას, იმდენად დიდი ღირებულება არ აქვს სხვაგან, ეს არის იმ ადგილისთვის. და მეორე დიდი შეცდომა, რომ მარტო ხე არ არის სარეკრეაციო ზონა, მდელო, ბალახი ეს ერთიანად ქმნის, ანუ იგივე 1 კვადრატული მეტრის მოსპობა, იგივე არის ერთი ხის მოჭრა. პარტიზან მებაღეებს პასუხობენ კომპანია ემკვადრატში, სადაც აცხადებენ, რომ არც ერთი ხის მოჭრა არ იგეგმება. კომპანიის გენერალური დირექტორის მოადგილე ამბობს, რომ საუბარია რამდენიმე ხის იმავე ტერიტორიაზე გადარგვაზე და დამატებით ახალი ხეებისა და ბუჩქების დარგვაზე. პროცესი კი სრულად დენდროლოგიურ კვლევაზე დაყრდნობით წარიმართება. შორენა დარჩიაშვილის ინფორმაციით ჯამურად მშენებლობისთვის არსებული სივრცის მხოლოდ 20% დაიტვირთება. რაც შეეხება ინტერესს, ემკვადრატში განმარტავენ, რომ ეს არა მაღალსართულიანი სახლების, არამედ პირველი სართულის კომერციულად დატვირთვით დაბალანსდება. რა თქმა უნდა, ის უბანი, რომლის განვითარებასაც ჩვენ ვფიქრობთ, იქნება აბსოლუტურად თანამედროვე სტანდარტებზე და მოთხოვნებზე დაყრდნობილი, აუცილებლად იქნება, რა თქმა უნდა, ტყე-პარკის გათვალისწინებული, სარეკრეაციო ზონების გათვალისწინებული, ყველა ის ინფრასტრუქტურა, რაც თანამედროვე ცხოვრებისთვის არის, ასე ვთქვათ, აუცილებელი, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ამის განსავითარებლად საერთოდ არ არის აუცილებელი იყოს მრავალსართულიანი განაშენიანება, რადგან მთავარი ღირებულება ახალ უბნებს და ახალ კორპუსებს აქვს ეს მათი პირველი სართული, რომელიც კომერციული მიზნებისთვის გამოიყენება და შესაბამისად ამის ხარჯზე მოხდება ეკონომიკური, ესე ვთქვათ, გათვლებით დაბალანსება. შავიაშვილის ქუჩაზე მდებარე ტერიტორიას ემკვადრატი 2008 წლიდან ფლობს. ამ დროის განმავლობაში მისი სტატუსი საკრებულოს მიერ რამდენჯერმე შეიცვალა. ემკვადრატში განმარტავენ, რომ ინტერაქტიულ რუკაზე ადგილის საცხოვრებელი ზონის სტატუსით შეცვლა ამ დრომდე არასახულა, რაც გაუგებრობის მიზეზს ქმნის. 2015 წელს საკრებულოში შევიტანეთ გადახლებული გეგმა, რომელიც დამტკიცდა საკრებულოს მიერ და შესაბამისად ამ ტერიტორიის ზონირებას განსაზღვრავს საკრებულოს მიერ დამტკიცებული განაშენიანების გეგმა, რომელიც სამწუხაროდ არ არის ასახული ზონირების ინტერაქტიულ რუკაზე, რომელიც 2009 წელს, ესე ვთქვათ, დაადგინა ქალაქმა და შესაბამისად ეს არის ძირითადი გაუგებრობის მიზეზი.
კომპანია იმ კვადრატი ჩანაცვლების პროცესის დაწყებას ეტაპობრივად აპირებს. პირველ ეტაპზე მინიმუმ 70 ოჯახის დაკმაყოფილება იგეგმება. გამოთავისუფლებული შენობის დანგრევის შემდეგ მის ადგილას ახალი კორპუსი აშენდება, სადაც სურვილის შემთხვევაში ჯაჭვური რეაქციით სხვა მობინადრეები გადმოვლენ. კომპანია ადგილობრივებისთვის დეტალების გაცნობას უახლოეს მომავალში აპირებს. ამ ძალიან საინტერესო პროექტთან დაკავშირებით თბილისის მერის პოზიციაც უახლოეს მომავალში იქნება შესაძლებელი რომ გაგაცნოთ და რა თქმა უნდა მივადევნებ თვალს ყველა მიმართულებით ნამდვილად მნიშვნელოვან წამოწყებას რომელიც ხუშოკების ჩანაცვლებას უკავშირდება. ისევ თბილისის მერიასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ, ახლა ცოტა სხვა მიმართულებით. დედაქალაქის მთავრობის ინფორმაციით აუტიზმის სპექტრის დარღვევის მქონე ბავშვთა რეაბილიტაციის ქვეპროგრამაში ჩართულ მოსარგებლეთა რაოდენობა 1000-მდე გაიზრდება და 130-მდე მოლოდინის რეჟიმში ყოფი ბავშვი ქვეპროგრამით სარგებლობა შეძლებს. ამ დროისთვის დედაქალაქის მთავრობა 7 დაწესებულებაში გადანაწილებულ 850-მდე ბავშვის საჭიროებას აფინანსებდა. რამდენი იხარჯება დღეს და რაც სრულებები შევა ბიუჯეტის ამ ნაწილში, სწორედ ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს სტუმართან ერთად. სტუდიაში გელა ჩივიაშვილი, მერის ჯანდაცვისა და სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახურის უფროსი შემოგვიერთდა. მოგესალმებით ბატონო გელა, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. სოციალური პროგრამები ყოველთვის არის ხოლმე განსაკუთრებული ინტერესის საგანი. ერთის მხრივ თანხის მოცულობიდან გამომდინარე, მეორეს მხრივ რაც არ უნდა ბევრი იყოს ეს თანხა, ყველას ვერ აკმაყოფილებს, იმიტომ რომ მაინც რჩებიან სოციალურად შეჭრებული ადამიანები, რომლებიც რაღაცა საჭიროებების წინაშე დგანან. სხვადასხვა ეს ის შემთხვევა იყო, რომელსაც ახლა ვისაუბრე, დედაქალაქის მერმა მადლობაც უთხრა ოპოზიციის წარმომადგენლებს, რომ მათი მხრიდან შენიშვნაზე პასუხი და გადაჭრა მივიღეთ. რეალურად რამდენით ზრდის ხარჯს თბილისის მერიისათვის და საჭიროებს თორე ბიუჯეტში რაიმე სახით სხვა კომპონენტებისაგან თანხის გამოთავისუფლება იმისათვის, რომ 850-დან 1000-მდე ბავშვის დახმარება შეძლოს. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ეს პროგრამაა, რომელსაც მერიამ რამდენიმე წლის წინ გამოუცხადა მხარდაჭერა და უკვე აგერ წლები არის პრაქტიკულად ერთ-ერთი მსხვილი დამფინანსებელი არის ამ პროექტის იმ საჭიროებიდან გამომდინარე, რომელიც რა თქმა უნდა ამ ბავშვებს და მოზარდებს სჭირდებათ. წლების განმავლობაში ჩვენ რო გადავხედოთ ქრონოლოგიას, ყოველწლიურად ხდებოდა სწორედ ლიმიტებისას და ბიუჯეტის დამატება და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის სწორედ გაგრძელება იმ ტემპის, რომელიც თბილისის მერიამ 2015 წლის 1 ივლისიდან დაიწყო. ესე იგი, თუ კი 2015 წელს მხოლოდ 250 ბავშვზე იყო გაწეული და სულ 9 მილიონი ლარი იყო, უკვე აგერ მარტის თვიდან ჩვენ 1000 ბავშვზე გავსდით ლიმიტს და შესაბამისად ეს დამატებითი ლიმიტის ზრდა 455,000 ლარით გაზრდის ბიუჯეტს. ეს 150 ბავშვი, 130 ბოდიში, რომელიც მოლოდინის რეჟიმში იყო, არის ის მაქსიმუმი, რაც დღეს საჭიროება დგას, თუ უბრალოდ თქვენ ვიწყალათ აღწერილი იმის შესაბამისად გაზარდეთ, თუ ეს ზრდა იყო იმ თანხის მაქსიმუმი, რაც ჰქონდა? არა, ეს თანხიდან არ გამოვიდა, პირიქით გამოვიდა იმ მომლოდინეთა რიგიდან, რომელიც დღეს არსებობს იმ 7 მიმწოდებელი დაწესებულებაში, შესაბამისად ყველა ის ბავშვი, ვინც დღეს არის მომლოდინე, იქნება დაკმაყოფილებული ამ თანხის და ამ ლიმიტის გაზრდის შემდეგ. შესაბამისად, უკვე 1000 ბავშვი მიიღებს გაზრდილი ბიუჯეტით ამ მომსახურებას და პროგრამის ბიუჯეტი უკვე გადააჭარბებს 4 მილიონ ლარს. საიდან მოვიდა ეს დამატებული თანხა? ეს დამატებული თანხა რეალურად შესაძლებელია იმ ეკონომიებიდან წამოვიდეს, რომელიც ბიუჯეტში გაჩნდება, ან ეს არის უკვე დაბალანსება იმ ბიუჯეტის, რომელიც იცით როგორ არის, ჩვენ ახლა ამ წუთში რესურსი გვაქვს, მაგრამ იმისათვის, რომ შემდგომში არ წარმოიქმნას დეფიციტი, სწორედ მის შესავსებად იქნება საჭირო და ეს უკვე ბიუჯეტის შიგნით დაბალანსდება, რომელიც პრობლემას არ წარმოქმნის არც ჩვენთვის და არც მომსახურების გამწვევი ორგანიზაციებისთვის. შესაბამისად, დაკმაყოფილდება ყველა ის საჭიროება და ეს ბავშვები მოხვდებიან პროგრამაში და შესაბამისად ყველა ამ წელს არსებული მომლოდინეთა რიგი მთლიანად იქნება დაკმაყოფილებული. მოდით ცოტა პროგრამაზეც კითხავთ, ვიდრე საერთო სოციალურ მიმართულებაზე გადავიდეთ და რას მოიცავს და რამდენად საკმარისი არის ამ ბავშვებისათვის ამ თანხით უზრუნველყოფა, ანუ ის საჭიროები, რომელიც მათ წინაშე დგას, რამდენად თქვა მაქსიმალურად არის დაფინანსება, თუ ეს გარკვეულწილად რიგ შემთხვევაში თანადაფინანსების კომპონენტზე გადადის ხოლმე, იმიტომ რომ თქვა შეუძლებელია რაღაცა სრულად მოხდეს მათთვის მერის მხრიდან თანხების. ესე იგი, მერის პროგრამის ფარგლებში თანადაფინანსება არ არსებობს. შესაბამისად, ეს არის 100%-იანი უფასო იმ ბავშვებისთვის, ვინც პროგრამაში ხვდებიან. ეს მოიცავს ამ ბავშვებისათვის თვიურად 400 ლარიანი ვაუჩერის გაცემას, რომელიც ჩართული არის 7 მიმწოდებელი დაწესებულება. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ როდესაც ეს პროგრამა დაიწყეთ, იყო 2 მიმწოდებელი სულ და დღესაც უკვე არის 7, ანუ ამ პროგრამამ გამოიწვია ის, რომ
მოხდა სპეციალისტების გადამზადება და შესაბამისად უფრო მეტი დაწესებულება გაჩნდა მიმწოდებელი. ამ პროგრამის ფარგლებში 20 სეანსი ბავშვს იმის და მიხედვით, თუ რასაც დაუნიშნავს ქცევითი თერაპევტი იქნება თუ ეგრეთ წოდებული სუპერვაიზერი, როდესაც ხდება ამ ბავშვებისათვის ინდივიდუალური გეგმის გაწერა თერაპიების, ამაში ჩვენ შეზღუდვა პროგრამაში არ გვაქვს დაწესებული, უბრალოდ ამ გეგმის შესაბამისად ხორციელდება უკვე დაფინანსება თბილისის მერიის მხრიდან. ყველა სხვა დანარჩენზე და ამ თერაპიების ხარისხიდან დაწყებული და საჭირო თერაპიებით დამთავრებული, ამას განსაზღვრავს უკვე ის სუპერვაიზერი ან ქცევით თერაპევტი, რომელსაც მიჰყავს ეს ბავშვი, რომელიც ადგენს ამ ბავშვის განვითარების ინდივიდუალურ გეგმას. მეგოჩი, როდესაც თქვენთან თქვენი სტრომისით ვემზადებოდი ბოლო მონაცემები, რაც გადავხედე, მაგრამ მინდა რომ თქვენთან დავაზუსტო. 2019 წელს თბილისის მერიას 191 მილიონი ლარი ჰქონდა გამოყოფილი, სადაც რომელიც უშუალოდ ჯანდაცვაზე უნდა დახარჯული იყო 59 მილიონი. აქედან ეს მონაცემები მაშინ რაც საკრებულომ განიხილა და 2019 წლის ბიუჯეტი დამტკის და რამდენად გადაიხედა და შეიცვალა ერთის მხრივ ეს და წინა წელთან შედარებით 2 მილიონი ლარით გაზრდილი ხარჯები ფიქსირდებოდა, რომ შევადარე მაშინდელ ხარჯებს. რა პროგრამით იხელმძღვანელებს მერია 2019 წელს? მინდა რომ წლის ფაქტობრივად დასაწყისში, ვიდრე წლის ბოლოს შევაჯამებთ და ყველა თქვა სხვა მიმართულებით გვექნება თქვენთან კითხვა, თქვენგან მოვისმინო ის პროექტები, როგორ ნაწილდება და რა მთავარი კრიტერიუმებით გადაანაწილება. ესე იგი, ზოგადად თბილისის მერიის ბიუჯეტში სოციალური მიმართულებით არის 300 მილიონზე მეტი ლარი გამოყოფილი. თუმცა ეს არ არის მხოლოდ იმ სამსახურზე გამოყოფილი, რომელსაც ჯანდაცვისა და სოციალური მომსახურების საკალათო სამსახური ქვია, ვინაიდან იგი გადანაწილებულია ასევე სპორტის, კულტურის, განათლების, ბაგაბაღების და ასე შემდეგ, მათ ინფრასტრუქტურაზე და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეს არის ჯამში არსებული სოციალური ბიუჯეტი, რომელშიც რამდენიმე ათეული მიზნობრივი პროგრამა შედის. უშუალოდ ჩემს სამსახურზე, რომელსაც მე წარმოვადგენ, ეს არის 56 მილიონი ლარი და 7 ჯანდაცვის და 20-მდე სოციალური პროგრამის განხორციელება შედის ჩვენი სამსახურის კომპეტენციაში. ანუ 48 გაიზარდა ამ შემთხვევაში 56-მდე. ახლა ესე იგი 56 მილიონი ლარი გახდა წელს და აქ შემიძლია აღვნიშნო მაგალითად ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, რომ სულ რაღაც ერთი კვირის წინ იყო კიბოს საერთაშორისო დღე, როდესაც თბილისმა მიიღო სტატუსი კიბოსთან მებრძოლი ქალაქის და ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი თემა, ვინაიდან ამ შემთხვევაში გაერთიანდა როგორც სამთავრობო ისე არასამთავრობო სტრუქტურები და კიბოს საერთაშორისო კავშირის მიერ 2018 წლის ივლისის თვეში მიენიჭა სწორედ ეს სტატუსი თბილისს. რას მოუტანს ეს თბილისს? თბილისს მოუტანს იმას, რომ თბილისში ჩაერთო კიბოს წინააღმდეგ მებრძოლ საერთაშორისო მოძრაობაში და 2 წლის განმავლობაში დაიდება გეგმა ყველა იმ სტრუქტურის მიერ, რომლის მიზანიც არის, რომ 25%-ით შემცირდეს კიბოთი გამოწვეული სიკვდილიანობის მაჩვენებელი 2025 წლისთვის. ეს კონკურსი იყო საკმაოდ რთული, სამეტაპიანი, მაგრამ ამ კონკურსში იმ მუნიციპალური პროგრამების ანალიზის შედეგად, რომელსაც მერია ახორციელებს, 4 ონკოლოგიური პროგრამა იგულისხმება აქ, მოხდა სწორედ მესამე ეტაპზე ვიზიტი განხორციელდა აღნიშნული კავშირის წარმომადგენლების და ამ 3 დონიანი კონკურსის შემდეგ მოხდა ამ სტატუსის მინიჭება. 2 წლის განმავლობაში თბილისის მერია ჯანდაცვის სამინისტროსთან და აგრეთვე პაციენტთა კავშირთან და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად მოამზადებს გეგმას, რომელიც იქნება შემდგომში უკვე საფუძველი სწორედ ამ მიმართულებით კიბოთი გამოწვეული სიკვდილიანობის დამარცხების მიზნით. მაგრამ მე თავშივე აღვნიშნე, ბოდიში ჩაგეჭერდა, აუცილებლად მე დაასრულეთ, რომ ალბათ ყველაზე აკმაყოფილება ვერ მოხდება, ვერც მერის მხრიდან, ვერც ცენტრალური ბიუჯეტიდან და ძალიან რთულია, როდესაც სოციალური პროგრამების საჭირო, ანუ ღარიბ ქვეყანაში სოციალური პროგრამის საჭიროება სულ დგას და ყოველთვის მეტის მოთხოვნის შესაძლებლობა. მაგრამ მნიშვნელოვანია, როდესაც ვსაუბრობთ განაწილებაზე, ის კრიტერიუმები, რომელთა მიხედვითაც ხდება პრიორიტეტების ამ შემთხვევაში დადგნა, რომ ვის სჭირდება გადაუდებლად დახმარება და ვიზე შეიძლება თანხების განაწილება, იგივე გადაუდებელი ოპერაციების იქნება ყოველთვიური განაცემების შემთხვევაში თუ ასე შემდეგ. ამ მიმართულებით ისევ გუშინდელი მადლობის შემდეგ ოპოზიციის პრეტენზიებს რომ დაუბრუნდეთ, ხშირად არის ხოლმე საუბრები, რომ ხდება ამ სტანდარტებით ლავირება, ისე რომ ეს არ არის რაღაცა ჩარჩოში ჩასმული და ხდება სუბიექტური განაცხადებები. არსებობს თუ არა თქვენგან მინდა მოვისმენო პასუხი სტანდარტი ფურცელზე დაწერილი,
რომელსაც მე რომ ავიღებ, ჩავიხედავ და ვიღაც რომ მიტყვის პრეტენზიას, რომ ეს ასე არასწორი იყო, შეიძლება რომ უბრალოდ პლუსები დაუსვარ, ამას აკმაყოფილებდა და ან ერთ მხარეს უჯერებ, ან მეორე მხარეს უჯერებ. ასეთი სტანდარტი სახელმწიფო არსებობს? რა თქმა უნდა, არსებობს. მე ორად გავყოფდი ამ თემას. პირველი, მიზნობრივი ჯანდაცვის პროგრამები. ამ პროგრამებს ალტერნატივა არ გააჩნია და გათვლილი არის სწორედ შედეგზე. რა იგულისხმება აქ, როდესაც არსებობს საშუალება, რომლითაც შენ შეგიძლია ადამიანის დაავადება დაამარცხო 100%-ით, შესაბამისად ხელმისაწვდომობა ეს არის სწორედ ამ მოქალაქეების უპირველესი საფუძველი და სურვილი. ეს არის ჯანდაცვის პროგრამების მიზანი. მე როდესაც ვსაუბრობდი პროგრამებზე, ერთ-ერთი ასეთი პროგრამა არის სწორედ ძუძუს კიბოს წინააღმდეგ მებრძოლი ძუძუს კიბოს სამკურნალო მედიკამენტების დაფინანსების პროგრამა, რომელიც საზოგადოებაში ცნობილია ეგრეთ წოდებული ჰერცეპტინის პროგრამით და რა იგულისხმება აქ. ეს არის მედიკამენტი, რომელიც მიმართული არის კონკრეტულად კონკრეტული სახის კიბოს დამარცხებისაკენ და ეს გამოსავლიანობა არის აღიარებული მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ. მაგრამ სანამ ამ პროგრამას დავიწყებდით, ამ მედიკამენტის ღირებულება, საბაზრო ღირებულება შეადგენდა 500 ლარს. მაგრამ მიზნობრივი პროგრამის დაწყების შემდეგ უკვე ხელმისაწვდომობა იმდენად გაიზარდა, რომ ყველა ქალბატონს შეუძლია საჭიროებიდან გამომდინარე მთლიანად მიიღოს დაფინანსება არა მარტო თბილისის მერიდან, არამედ რეგიონებში უკვე ჯანდაცვის სამინისტროდან. შესაბამისად, მიზნობრიობაც და შედეგიც და ეფექტურობაც ამ პროგრამის უკვე არის გაცხადებული. ანუ დაახლოებით ამ მაგალითზე რომ წავიდეთ ჩვენ, ეს არის ბიუჯეტის დაგეგმვის საფუძვლები საჭიროებიდან გამომდინარე. ანუ ეს ერთი მხარე რო ავიღოთ. მეორე მხარე, რა თქმა უნდა, არსებობს ისეთი სამედიცინო მომსახურება და манипуляციები, რომელზეც მიზნობრივი პროგრამა არ არის, მაგრამ ეგრეთ წოდებული ფინანსური ტვირთის შემსუბუქების პროგრამა შეიძლება დავარქოთ. ეს იქნება გამოკლევა, მედიკამენტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქაც რა თქმა უნდა ცენტრალურ ბიუჯეტში 35% თითქმის სოციალურ პროგრამებზე არის და ასევე არის თბილისის ბიუჯეტში. რა თქმა უნდა, რესურსი არ არის საკმარისი და მოთხოვნა დიდი არის, მაგრამ ჩვენ განაწილებას ვაკეთებთ ეგრეთ წოდებული პრიორიტეტული ჯგუფების მიხედვით. ანუ ვინ შედიან პრიორიტეტულ ჯგუფებში? ეს არის პირველ რიგში სოციალურად დაუცველი პირები, ეს არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, ვეტერანები, მარჯვნალ დაკარგულები, პენსიონერები. ანუ ის მოწყვლადი ჯგუფები, რომლებიც ყველაზე მეტად საჭიროებენ დახმარებას, იქნება ეს სამედიცინო მედიკამენტი თუ ასე შემდეგ. ანუ გადაწყვეტილების მიღების დროს პირველ რიგში რა თქმა უნდა ამ სტატუსის მქონე პირების გათვალისწინება ხდება და რა თქმა უნდა შემდეგ თუ არის ძვირადღირებულ მომსახურებაზე საუბარი, იქ უკვე ჩვენ შეზღუდვა არ აქვს და უკვე ფინანსდება იმ პროცენტით, რა ისი საშუალებასაც უკვე იძლევა კონკრეტულ შემთხვევაში გამოყოფილი ბიუჯეტი. ანუ დაახლოებით ამ სცენარით ხდება გადანაწილება ამ პროგრამების. თუმცა არსებობს სხვა სოციალური პროგრამებიც, რომელიც ეგრეთ წოდებულ კატეგორიებზე არის მიბმული. მაგალითად, ავიღოთ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანთა დახმარება, რომელიც წელიწადში ერთხელ გაიცემა. 100 წელს მიღწეული მოქალაქეების დახმარება, რომელიც ასევე ერთ წელიწადში გაიცემა. რეესტრული დახმარება მრავალშვილიანების, რომელიც ყოველთვიურად დაიხმება. ანუ ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა ის მოწყვლადი ჯგუფი და ის კატეგორია მოვიცვათ, რომელიც მნიშვნელოვანი არის მისთვის ამ პროგრამის განხორციელება. ეს შემიძლია აღნიშნო ასევე, რომ შეშმო პირთა მიმართულებით არის საკმაოდ მნიშვნელოვანი პროგრამები განხორციელებული ბოლო წლების განმავლობაში. უნდა აღინიშნოს შეშმო პირთა საზოგადოებაში ინტეგრაციის პროგრამა, რომელიც მოიცავს მაგალითად სურდო თარჯმნების დაფინანსებას. ეს არის ყრუმუნჯი ადამიანებისთვის საზოგადოებაში ინტეგრაციის დახმარება, როდესაც მათ სჭირდებათ მომსახურება საჯარო ან კერძო დაწესებულებებში. უსინათლო პირთა ასისტენტით მომსახურების პროგრამა, რომლითაც ხდება ტოტალური უსინათლო პირების მომსახურება, როგორც საჯარო, ასევე კერძო დაწესებულებებში და ასე შემდეგ. სწორედ ანუ ნებისმიერი სოციალური პროგრამის დაგეგმვას, რა თქმა უნდა, წინ უძღვის ინფორმაციის მოძიება, სამიზნე ჯგუფის შედგენა, კონკრეტული განსახორციელებელი გეგმები და რა თქმა უნდა, თბილისის ვებგვერდზე პრინციპში არსებობს გეგმა, რომელიცაც ეს ყველა მიმართულება რა თანხებს, თქვათ, მოიხმარენ, არის გაწერილი. ვნახოთ შესრულების ნაწილში რა სიახლეები გვექნება, რომელსაც მაყურებელს გავიზარდებ, თუმცა უნდა აღვნიშნო, რომ ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო რისკების შემცირებასთან დაკავშირებული გეგმა და არა უშუალოდ, თქვათ, ანთებულ ცეცხლის ჩაქრობის მიმართულებით მუშაობის პროცესი. წარმატებას გისურვებთ და გისურვებთ, რომ უფრო
მეტი სამუშაო სწორედ რისკებთან დაკავშირებით იყოს გასაწევი და არა კონკრეტული შემთხვევების თქვათ რაღაცა დაფინანსებისათვის. ყველა ჯანმრთელობას ვუსურვებ და თქვენ წარმატებებს გეგმის განხორციელებაში. გელა ჩივიაშვილს მერის ჯანდაცვისა და სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახურის უფროს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ახლა მომდევნო 2 დღის განმავლობაში როგორი ამიდი გველოდება უქმებზე ამ გრძელვადიან ამდის პროგნოზს გადავხედოთ და სარეკლამო პაუზის შემდეგ უკვე სტუმართან ერთად გებრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. განათლებაზე ყოველთვის ბევრს საუბრობთ და იმ ფონზე რომ ამ სფეროს უშუალო ხელმძღვანელი უწყება და კონკრეტულად სამინისტრო ბოლო რამდენიმე დღეა ეტაპობრივად სისტემის რეფორმირების სხვადასხვა კომპონენტს გვაცნობს, კიდევ უფრო აქტუალურია ეს მიმართულება. როგორ განათლებას უნდა აძლევდეს სკოლა თანამედროვეობაში მოსწავლეს? მარტივი და ზედაპირული პასუხია ადეკვატური რეალობასთან, ისეთი რომელიც საშუალო განათლება მიღებულ მოქალაქეს გამოწვევებთან გამკლავებაში დაეხმარება. 21 საუკუნეში ყველა ასეთი სკოლა თანამედროვე ტექნოლოგიებზეა დაფუძნებული. ვირტუალური საკლასო ოთახებით და უახლესი ტექნოლოგიური შესაძლებლობების კაბინეტ ლაბორატორიებით. ტექნიკასთან ერთად შესაბამისი კურსი და პროგრამაც მნიშვნელოვანია. ამ მიმართულებით კი საქართველოში Future Laboratory მუშაობს, რომლის გენერალურმა დირექტორმა საკუთარი გამოცდილება სულ რამდენიმე დღის წინ ყაზახეთში გამართულ სამიტზე სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლებს გაუზიარა. ირაკლი ქაშიფაძე ახლა საქმიანი დილის მაყურებელს გაუზიარებს სწორედ ამ შეხვედრის დეტალებს. მოგესალმებით ბატონო ირაკლი. მოგესალმებით. მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ყაზახეთში ვიზიტისას ჯერ კონფერენციის შესახებ გითხავთ, რა კონფერენცია იყო, რა შემადგენლობა იყო და თქვენ როგორ იყავით წარმოდგენილი, რა როლით და რა ინფორმაციებით? მოგეთ მინდა შევეხო პროცესებს მიმდინარე საქართველოში და რეფორმას განათლების სექტორში. ჩვენ ვიზიარებთ იმ მოსაზრებას, რომ მართლა სკოლა არ უნდა ამზადებდეს ბავშვს მხოლოდ გამოცდისთვის, არამედ უნდა ამზადებდეს რეალური ცხოვრებისთვის და მომავლისთვის, იმიტომ რომ უნდა გავითვალისწინოთ, რომ წელს ბავშვი, რომელიც შედის სკოლაში, ამთავრებს მას 2031 წელს. აბსოლუტურად განსხვავებული პრინციპები იქნება, პროცესები, ამიტომ გარდა თეორიული ცოდნისა ჩვენ უნდა ამვითარებდეთ ბავშვში უნარებს. ჩვენ ვიცით, რომ 150 სკოლაში მიმდინარეობს საპილოტო პროექტი, მაგრამ შევთავაზებდით მინისტრომ გაიცნოს ასევე კერძო სექტორის მიერ განხორციელებულ პროექტებს. ჩვენ უკვე რამოდენიმე სკოლაში, მათ შორის საჯარო სკოლაში დავნერგეთ წარმატებულად 21 საუკუნის სწავლების პროცესი, მათ შორის უნარების სწავლების პროცესი და ვფიქრობთ, რომ ეს
მაგალითად გასათვალისწინებელია, რომ მე არ შეექმნას პრობლემები გაფართოების პროცესში. ამას საუბარი მაშინ კითხავთ, რამდენად არის ის პროგრამა, რომელიც მინისტრისგან მოვისმინეთ, ამ გამოწვევებზე პასუხი? ის სწორ აქცენტებს აკეთებს, სწორი მიმართულება არის და გარდაუვალე ამ პროცესების დანერგვა საქართველოში თუ ჩვენ გვინდა ეკონომიკური და სოციალური განვითარება, მაგრამ ეს პროცესი სწორედ უნდა გაკეთდეს და ჩვენ ვიცით რომ გარკვეული ელემენტები არის რომელიც გასათვალისწინებელია ამ პროცესში და ამიტომ კარგი იქნება რომ ჩვენი გამოცდილებაც ნახონ თუ როგორ შეიძლება ამ პროცესის ეფექტურად მასშტაბირება. თუმცა ისევ და ისევ უნარები არის აუცილებელი კრეატიულობა, კრიტიკული აზროვნება, ემოციური ინტელექტი ის ელემენტებია რომელიც საბოლოო ჯამში განაპირობებს უკვე ბავშვის წარმატებას და მის ეფექტურობას მომავალში და შედარებით უკვე აი ავტომატიზაციასთან და ხელოვნურ ინტელექტთან. სასკოლო პროგრამებთან დაკავშირებით მე სიმართლე გითხრათ ამ პრეზენტაციისას რამე მნიშვნელოვანი არ მომისმენი, მაგრამ თქვენთვის რამდენად იყო პასუხი ამ უნარებზე, თქვათ და გამოწვევებზე საპასუხო ნაწილში, რომ გამოცდების თემას არ შევეხები, თვითონ სასწავლო პროცესთან დაკავშირებით დღეს რამე პასუხი მიიღეთ განათლების მინისტრის ამ პრეზენტაციებისას? ნუ ფაქტია რომ სკოლებში მიმდინარეობს ის სასწავლო პროცესი, რომელიც მიმდინარეობდა 100 წლის წინ. ეს უნდა შეიცვალოს, პროცესი უნდა შეიცვალოს, მეთოდოლოგია უნდა შეიცვალოს და უნდა დაინერგოს ის თანამედროვე მეთოდები, მათ შორის ტექნოლოგიები, რომელიც საბოლოო ჯამში უზრუნველყოფს სწორ ზრდას ბავშვის. ეს არ უნდა იყოს პასიური მსმენელი. ბავშვი უნდა იყოს აქტიურად ჩართული პროცესში, სკოლის განმავლობაში, უნდა ათვისნობიერებდეს რას სწავლობს, რისთვის სწავლობს და ამას უწყობს მეთოდოლოგიები, ეს არის პროექტული სწავლება, პრობლემის დამყარებული სწავლება, წვდომა ტექნოლოგიებთან, რომელიც ჩვენ და ვამაყობთ იმ პროექტებზე, რომელსაც ვაკეთებთ. ასე გადავა უკვე გაკეთებულ პროექტებზე, მაგრამ მოდით დავუბრუნდეთ პირველ კითხვას, თვითონ სამიტთან დაკავშირებით, რომელზეც მათ შორის ეს მაგალითებიც იქნებოდა დარძნებული ვარ განხილული. კი, აქტიურად ქონდა ამ საკითხზეც საუბარი და უკვე მეწარმეობის კონტექსტში, სტარტაპების განვითარების კონტექსტში საკმაოდ დიდი ინვესტიციები ყაზახეთში იდება სტარტაპ მიმართულებით, ეს ისევ და ისევ გამოწვეული არის მსოფლიო ტენდენციებით. რადგან ტექნოლოგიური კომპანიები დღეს უფრო დიდ გავლენას ახდენენ ქვეყნის ეკონომიკას და პოლიტიკურ მდგომარეობას ვიდრე თვითონ სხვა ქვეყნები. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ეს ყველაფერი და ხელი უნდა შევუწყოთ ინოვაციებს, ქვეყანაში ინოვაციების განვითარებას. მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ ვჯერდებით და ისე ვთქვათ უღვევთ ამ ფაქტს დადებით თუ გვაქვს ბევრი წარუმატებელი პროექტი სტარტაპის მიმართულებით და ჩვეული მოვლენა არის რომ 100-დან მაგალითად 3 სტარტაპი გახდეს წარმატებული. ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს არ არის სწორი პოზიცია და უნდა დავფიქრდეთ რატომ 100 კომპანიიდან მხოლოდ 3 ხდება წარმატებული. და ისევ დავდივართ იმ პროცესამდე რომელიც ისევ და ისევ განათლებასთან არის დაკავშირებული, ისევ დაკავშირებული არის ადამიანების უნარებთან და ზუსტად ჩვენს მიერ ჩატარებული კვლევებით პროცესებით დაუკვირდით და დაუდგინეთ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანს ჰქონდეს შესაბამისი უნარჩვევები რომ გახდეს წარმატებული სტარტაპი. იგივე კრეატიულობა, იგივე კრიტიკული აზროვნება, სხვა ელემენტები განაპირობენ წარმატებას სტარტაპის და უნარის სწავლება მხოლოდ თეორიულად შეუძლებელია. ეს არის სპორტი. იგივენად როგორც ცურვას ვერ ასწავლი თეორიულად, იგივენად სტარტაპის გაკეთებას ვერ ასწავლი თეორიულად და ჩვენ უშვებთ ოლიმპიურ შეჯიბრებზე ადამიანებს ყველანაირი მომზადების გარეშე. შედეგად ვიღებთ ამ პარამეტრებს და ასეთ სტატისტიკას. თუმცა ამაზე ქონდა საუბარი ყაზახეთში, ესწრებოდა ვიცე-პრემიერი ჩვენს პანელს, იყო ზუსტად ამაზე საუბარი, თუ როგორ უნდა გაუმჯობესდეს სტარტაპების წარმატების ხარისხი და საქართველოს ჩვენ ძალიან საინტერესო ესეთი პროცესი დავიწყეთ სტარტაპ აკადემია, რომელიც ზუსტად უნარების განვითარებაზე არის ორიენტირებული. ანუ თუ ჩვენ ადრე უფრო აქსელერაციის პროცესს ვაქცევდით ყურადღებას და უკვე მიგვაჩნია რომ ეს არის იდენტური პროცესი როგორც სასწავლო პროცესი სკოლებში მოძველებული
და დღეს უკვე ვაკეთებთ უფრო დიდ აქცენტს უნარების განვითარებას, რომელიც ისევ და ისევ პრაქტიკული პროცესები და პრაქტიკული უნარჩვევების განვითარებით ხორციელდება სტარტაპ აკადემიის ფარგლებში. თქვენ ახსენეთ და ამას არ მინდა დამავიწყდეს ან მაყურებელს გადაავიწყდეს, რომ არსებობს კონკრეტული მაგალითები, მაგრამ მოდით მინისტრად შესთავაზეთ ამ მაგალითების გასავა. მოდით თქვათ, რომ საქართველოს არის ღარიბი ქვეყანა და არ შეუძლია რომ ყველა სკოლა აღჭურვოს ისეთი ტექნოლოგიებით, როგორიც აქვს ზოგიერთ კერძო სკოლათა. ერთ-ერთი წარმატებული მაგალითი ევროპული სკოლა არის, რომელშიც თქვენ აქტიურად ხართ წარმოდგენებით, შეიქმნა არაჩვეულებრივი ლაბორატორია საკლასო ოთახი, სადაც ყველა მოსწავლისათვის არის ხელმისაწვდომი სწორედ ამ უნარებთან დაახლოებისათვის ეტაპობრივად სხვადასხვა, თქვათ, მიმართულებით განათლების მიღება. რა არის თუ არა ფუფუნება საქართველოსთვის ასეთი, თქვათ, საკლასო ოთახების არსებობა საჯარო სკოლებში, ანუ მასობრივად მათი არსებობა და როგორ შეიძლება ეკონოპაკეტები გავაკეთოთ თუნდაც საწყის ეტაპზე, რა თავარი, თქვათ, სამიზნე შეიძლება აიღოს თქვენი ლაბორატორიის გადმოსახედიდან განათლების სისტემა იმისათვის, რომ შედეგი იყოს უნარების განვითარება. ჩვენ უკვე რამდენიმე სკოლაში, კერძო სკოლაში განახორციელეთ და სკოლების რაოდენობა მატულობს. ხოლოს მომავალში გვექნება პრეზენტაცია ახალი სკოლების, რომელიც გადაწყვეტს ჩვენთან თანამშრომლობა და გვაქვს ასევე საჯარო სკოლაშიც განხორციელებული პროცესი. და ზუსტად საჯარო სკოლაში მინიმალური დანახარჯებით პროცესები ზუსტად აწყობით, ან სწორედ აწყობით პროცესების ბავშვები ახორციელებენ იმ საჭირო უნარების ცოდნას, რაც მათ მომავალში გამოადგებათ. ეს ხორციელდება სოციალური ინტერაქციით, გუნდებში მუშაობით, პრობლემებზე მუშაობით და მასწავლებლის ახალი როლის შეძენით. ანუ არის საჭირო ყველა მასწავლებლების გაშვება. უბრალოდ საჭირო სწორი მეთოდიკა გააცნოთ მასწავლებლებს და ჩვენ ამას ვაკეთებთ, ანუ ახორციელებთ მასწავლებელთა გადამზადებასაც, რომ უკვე შესთავაზონ მოსწავლეებს თანამედროვე პროცესი თავის უნარების განსავითარებლად. რაც შეეხება ტექნიკურ აღჭურვილობას, თუ რა თქმა უნდა, სკოლას უნდა ასწავლონ მომავლის პროფესიები, როგორც არის ინდუსტრიული რობოტოტექნიკა, პროგრამირება, ელექტრონიკა, 3D მოდელირება, ძალიან მინიმალური დანახარჯებით შეიძლება მსგავს ტიპის ლაბორატორიის აწყობებით, რომ ყოველდღიურად მცირდება ფასი ტექნოლოგიის, თუ ადრე 3D პრინტერი ღირდა $40,000, რომელიც ტექნოპარკში შევიძინა, დღეს უკვე $500,000 შეიძლება იგივე ხარისხის პრინტერის შეძენა. ამიტომ $5,000-10,000 შეიძლება ძალიან ესეთი მცირე ეკონომპაკეტის ლაბორატორიის ფორმირება კერძო სკოლაში. რაც შეეხება სახელმწიფო სკოლებს, იქ უფრო მარტივადაც შეიძლება ამ პროცესის დაწყება. ძალიან საინტერესო იქნება ნამდვილად სკოლების იმ ჩამონათვლის გაფართოება, რომელსაც ასეთ შესაძლებლობები ექნება მნიშვნელოვანიც, მაგრამ მე მაინტერესებს ყაზახეთში ვიზიტის შემდეგ თუ არსებობს თქვენთვის პოტენციალი, რომ საქართველოს ბაზარს მიღმა იყოს ეს პროექტები განვითარებული. იყო თუ არა იმის შემოთავაზება, ან იყო თუ არა ამაზე მსჯელობა ამ სამიტის ფარგლებში. ძალიან მნიშვნელოვანი შეთანხმება შედგა ქვეყნებს შორის და უკვე კონკრეტულ ქმედებებზე გადავიდა პროცესი, ანუ სტარტაპებს, რომელთანაც თანამშრომლობს Future Laboratory, შეეძლებათ ცენტრალური აზიის ბაზარზე მიიღონ სპეციალური შეღავათები. როგორც საერთო სამუშაო სივრცეში უფასო განთავსება, სამუშაო ვიზის მიღება, ფინანსებთან ცდომა და სხვა სერვისებთან ცდომა, რომელიც საბოლოო ჯამში ხელს შეუწყობს ადგილურ ბაზარზე განვითარებას. და ასევე ჩვენი პარტნიორები ხელს შეუწყობენ ქართულ სტარტაპებს, რომ კონტაქტი შედგეს ადგილობრივ ბიზნესთან, ადგილობრივ პარტნიორებთან თავისი პროდუქტების შესათავაზებლად. ანუ უკვე სისტემა შეიკრა და უახლოეს მომავალში ჩვენ კონკრეტულ кейსებს მივიღებთ, როგორ გავყავს ქართული სტარტაპი ყაზახურ, უზბეკურ, ტაჯიკურ და სხვა ბაზრებზე. ანუ ამაზე მოხდა შეთანხმება ყაზახეთის სამიტის ფარგლებში. წარმატებას ვისურვებთ, ძალიან საინტერესო პროექტია. მეორე მხრივ თქვენთვის რა იყო საინტერესო ამ სამიტზე? რა სიახლეები თქო ჩამოიტანეთ, ან გაჩნდა იდეები, რომ ეს საჭიროება დგას და შესაძლოა საქართველოსთვისაც გამოსადეგარი იყოს, ან იგივე ამ ბაზრებისათვის საინტერესო შეთავაზება შეიძლება გახდეს? ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ რეალურად გვაქვს როგორც გეოგრაფიული, ასევე მენტალური პროცესების თვალსაზრისით პოტენციალი, რომ გავხდეთ ლიდერი ამ მიმართულებით და მე ვისურვებდი, რომ ამ მიმართულებით მოხდეს აქტიური მუშაობა, რადგან ამ ლიდერობას განაპირობებს, რომ ჩვენ წინ ვართ იმ ქვეყნებთან შედარებით, ვინც თუნდაც აქ იყვნენ შეგრებილები. დიახ, როგორც წინ, ასევე პროცედურულადაც ყველასთვის არის მნიშვნელოვანი ბაზრების გაერთიანება. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში
სტარტაპი პირველ ეტაპზე იღებს უფრო მეტ პოტენციურ მომხმარებელს და მსგავს სტარტაპი უფრო მარტივად გაიყიდება უკვე ამერიკის ან სხვა ბაზარზე. ანუ ყველა სტარტაპს სჭირდება თავდაპირველად ეგრეთ წოდებული ტრექშენი, მომხმარებელთა ბაზა და მათი შეძენა გაცილებით უფრო მარტივი არის ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, რომ მე გაცილებით უფრო ძვირად გაიყიდოს, უფრო მეტი ინვესტიცია მიიღოს საბოლოო ჯამში. განსხვავებული მოთხოვნების მქონე მომხმარებლების გაერთიანებაც არის, თუმცა რამდენად შეიძლება რომ იგივე რეგიონის მომხმარებლები გავაიგივოთ უფრო მაღალ დიდ მასშტაბზე, ანუ თელს ევროპაზე ან თუნდაც ამერიკის მასშტაბზე, როცა ცოტა განსხვავებული რეალობა თუნდაც ცხოვრების სტილის და განსხვავებული მოთხოვნებით ჩნდება. თუ სტარტაპი რეალურად აუმჯობესებს ადამიანთა ცხოვრებას, ხდის მას უფრო მარტივს, ეფექტურს, ის ყველგან იმუშავებს. იგივე მაგალითი არის Uber-ი, Taxify და სხვა პროექტები, ასე რომ ყველა მომხმარებელს უნდა მოერგოს სტარტაპი, ეს იქნება პირველადი გამოსთა სტარტაპისთვის. როდის ველოდებით თქვენი შეთანხმების უკვე დასტარტვას, რომელზეც საუბრობდით? ჩვენ გვაქვს წოდებული დედლაინი, ანუ დაგვჭა 2 კვირა და 2 კვირის შემდეგ ჩვენ უკვე ვიწყებთ პირველ სატესტო პროცესებს. საქართველოსდან თუ იქნება უკვე წარმოდგენილი ჩვენ საქართველოსდან სხვა ბაზრებზე და პირიქით, ანუ ჩვენ შევუწყობთ საქართველოს ბაზარზე ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ამბავი არის. მადლობა იმისთვის, რომ გაგვიზიარეთ საქმიანი დილის ეთერში. ვასპინძლობთ ირაკლი ქაშიბაძეს, წარმატებებს უსურვებთ მათ, ის ფიუჩერ ლაბორატორიის გენერალური დირექტორია და დარწმუნებულია, რომ ამ სიახლეებსაც ჩვენ სტუდიაში აუცილებლად გავუზიარებთ მაყურებელს, როდესაც პირველი შედეგები გვექნება ამ ბაზრების გაერთიანების. ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, იქამდე კიდევ ერთი კომპანიის შესახებ უნდა მოგიყვეთ. კომპანია Thomson's Engineering-ის საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად 7 თებერვალს სასტუმრო რუმსში კონფერენციას მასპინძლობდა, სადაც საინჟინრო სფეროში მნიშვნელოვანი წინ განადგმული ნაბიჯები და მიღწევები შეაჯამეს. ასევე გაფორმდა სამხრივი ხელშეკრულება. რას გულისხმობს ეს ხელშეკრულება და რომელ კომპანიებთან ითანამშრომლებენ ისინი? მარიამ ადამია მოგუყვება. Thomson's Engineering ეს ქართული კომპანიაა საერთაშორისო აღიარებით. ეს არის კომპანია, რომელმაც საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად კონფერენციას უმასპინძლა და შეაჯამა საინჟინრო სფეროში გადადგმული უპრეცედენტო და ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯები. სპეციალურად ამ ღონისძიებაზე დასასწრებად კი საქართველოს მსოფლიოს წამყვანი იაპონური ტექნოლოგიური გიგანტი დაიქინი ესტუმრა. ეს ძალიან დიდი მიღწევა არის არა მარტო ჩვენი კომპანიისთვის, არამედ მთელი საქართველოსთვის, იმიტომ რომ ტექნოლოგიური გარღვევა არის ფაქტიურად, რითიც ჩვენ გათამამებულები არ ვართ. სამომავლო გეგმა არის ის, რომ Thomson's Engineering-ი წლის ბოლოს უკვე გახდეს Thomson's Construction-ი და გადავიდეს სამშენებლო მიმართულებით და გახდეს ფაქტიურად პირველი ქართული სამშენებლო კომპანია, რომელსაც აუთსორსი არ დაჭირდება არც ერთი მიმართულებით. საქმიანობის შეჯამების გარდა კონფერენციის ფარგლებში ასევე გაფორმდა სამხრივი მემორანდუმი დედაქალაქის ერთ-ერთ უმსხვილეს პროექტ City Mall საფურთალოს, Thomson's Engineering-სა და Daikin's შორის. ხელშეკრულება გულისხმობს სხვადასხვა სახის პროექტებს, რაც ერთგვარი სიახლე იქნება ქართულ ბაზარზე და კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია სფეროს განვითარების თვალსაზრისით. საქართველოში ერთ-ერთ უმსხვილეს პროექტთან დაკავშირებით ეს არის City Mall საბურთალო, რომელიც აღიჭურვება იაპონური ბრენდის დაიკინის A-კლასის ენერგოეფექტურობის მქონე სისტემებით. სამომავლოდ სრულად აღიჭურვება ყველაზე ენერგოეფექტური სისტემებით, რომელიც ენერგიის დაზოგვის კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი და გარემოს დაბინძურებასთან დაკავშირებით არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი. Thomson's Engineering-ი ეს არის წამყვანი საინჟინრო კომპანია საქართველოში, რომელიც რეგიონის უმნიშვნელოვანეს პროექტებში A-კლასის ენერგოეფექტურ სისტემებსა და ხანძარ უსაფრთხოების საერთაშორისო სტანდარტებს ნერგავს. ქართულმა კომპანიამ აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში იაპონური ბრენდი Daikin's საუკეთესო დისტრიბუტორის ჯილდოც მოიპოვა და ასევე წარმატებით აგრძელებს მსოფლიოს წამყვან ტექნოლოგიურ ბრენდებთან თანამშრომლობასაც.
მრგვალი რბილი ტაბურეტი, ყველასთვის კარგად ნაცნობი სახელით პუფი, რომელიც ბევრ სახლსა და სამუშაო სივრცეში გვხვდება, დეკორატიულ ფუნქციას ხშირად ითავსებს, თუმცა არც კომფორტს აკლებს. კომფორტთან ერთად პუფი განსაკუთრებით რბილი და ფუმფულა უნდა იყოს. ინტერნეტ წყაროებს თუ ვენდობით, მეჯერ არ მიცდია, მაგრამ ამბობენ, რომ პუფის გაკეთება სახლშიც მარტივად არის შესაძლებელი, თუმცა ეჭვი მეპარება უმეტესობისათვის ხელმისაწვდომი იყოს ისეთი პუფის შექმნა, რომელიც ჩვენი გადაცემის შემდეგმა სტუმრებმა ბიზნეს იდეად აქციეს. დანარჩენზე უკვე ინილონ გურაშვილი და მისი სტუმრები მოგყვებიან ინდილობშტების და მივესალმების შესტუმრებს. მივესალმები ზანე, მივესალმები ჩვენ მაყურებელს. რბილიდან თბილი სავარცხლების მოყვარულებისათვის თბილი პუფი, მოდი ესე შევარქვათ, ლილიკო სეფაშვილმა და თორნიკე ჯანელიძემ გამოუშვეს. თბილ პუფში კი ელექტროგამათბებელს გულისხმობთ. ღუნღულა, სწორედ ასე ჰქვია ქართულ სტარტაპს, რომელიც პუფებსა და ბალიშებს აწარმოებს. ლილიკო სეფაშვილი და თორნიკე ჯანელიძე უკვე ჩვენთან ერთად არიან. დილმშვიდობისა და მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. მოდი სანამ თქვენთან გადმოვალ კითხვით, ჩვენ მაყურებელს ვაჩვენოთ ფოტო და ჩვენ რეჟისორს ვთხოვ, რომ ეხლა გაუშვას ის ერთი ფოტო, რომელშიც მე მგონი ძალიან კომფორტულად ხედან, თუ არ ვცდები, თბილისის მერი არის ანდრობასილაია და ევროკავშირის ელჩი, ხო? კაცარ. აჰა, მე მგონი კომფორტულად ხედან. რა, როგორი გამოხმაურება მოყვა, თუნდაც ჯერ პირველ რიგში ამ ადამიანების მხრიდან თქვენს პუფებს? მშვიდობისა, კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის, რომ დაინტერესდით. ყველა ვინც ჩამჯდარა, მხოლოდ ერთი განცდა აქვს, რომ იქიდან ადგომა აღარ უნდა. ეს აქვს, არ ვიცი, პლუსია თუ მინუსი, მაგრამ მიჩვევა იცის ძალიან და კომფორტოს ნამდვილად გთავაზობს და რამდენად თბილს არ ვიცი, მაგრამ როგორ გრძნობთ თავს ჩვენ სტუდიაში. კარგი სკამებია, თუმცა თბილი რო იყოს უკეთესი იქნება. კაი, მოდი დავიწყოთ. სხვადასხვავით იწყებენ ხოლმე, როგორც კი ხდებიან ჩვენს პუფებში, მე რაღაცნაირად სხვა ტალღაზე გადაერთვებიან ხოლმე, ჯერ სახელს რო იგებენ ღუნღულას. ხო, უკვე რაღაცა ძალიან დადებითად განეწყობენ. კი, ძალიან ასოცირდება. ღუნღულობასთან ასოცირდება. მოდი მაყურებელს უფრო მეტად განვუმარტოთ, რას ნიშნავს ღუნღულა სპეციფიკა, ანუ როგორ თბება, ანუ რა შეიტანეთ, რა ინოვაცია, ხო? შეიძლება თბებოდეს დამოუკიდებელ. იდეა ეკუთვნის ლილიკოს, სტუდენტობისას კონკურსში მიიღო მონაწილეობა ამ იდეით და გაიმარჯვა იმ კონკურსში. ხოლო შემდგომში უკვე ერთად ერთობლივი ძალით ვაქციეთ წამოწყებად, სტარტაპად. იდეაც ლილიკოსი იყო, მოდი უფრო უკეთ აგიხსნით. უკეთ გვეტყვის თუ საიდან? საიდან დაიწყო ხარ? ცივან არა, მაგრამ ჩვეულებრივ პუფში ვიჭექი, რომელიც არ იყო თბილი და აი ციოდა რაღაც ისეთი პერიოდი იყო, რომ გათბობა ჯერ არ იყო ჩართული და ვიფიქრე, რომ თუ გათბება პუფი, რა კარგი იქნება თქო და სწორედ აქედან წამოვიდა იდეა და რომელიც მე უკვე ბიზნესად იქცა და დღეს უკვე წარმოება გვაქვს და ვამზადებთ პუფებს, თბილ პუფებს და არა მარტო პუფებს, სწორედ აღნიშნეთ. ძილი არ გერევათ ხოლმე, როცა თბილ პუფებში სხდები. რაღაცა გიმაოთ და კი. კაი, მოდი კონკურენტულ უპირატესობებზე ვთქვათ, ალბათ მისი გამოთბობელი ერთ-ერთი კონკურენტული უპირატესობა სხვა პუფებისგან განსხვავებით, თუმცა კიდევ რა შეიძლება იყოს თქვენი მიღწევა აი ამ პუფების შექმნის შემდეგ? არის ძალიან ეკონომიური. ორ ფაქტორს გამოვყოფ, ორ მახასიათებლებს, რა ძალიან მნიშვნელოვანია. პირველი კითხვა არის ხოლმე, რამდენად უსაფრთხოა, იმიტომ რომ ელექტროობას ეხება და თან არის კავშირში და შესაბამისად პირველი კითხვა არის ხოლმე მომხმარებლის მხრიდან და აბსოლუტურად ლეგიტიმური კითხვა არის, რომ რამდენად უსაფრთხოა და მინდა ყველას უთხრა, რომ აბსოლუტურად უსაფრთხო არის, იმიტომ რომ 12 ვოლტზე მუშაობს და შეუძლებელი არის 12 ვოლტიან ადაპტორზე, რომ ანუ რამე საზიანო იყოს. გარდა ამისა, დამატებითი დამცავი მექანიზმის დავუმატეთ ჩვენ, რომ არის წყალგაუმტარი ნაჭრისგან დამზადებული. შესაბამისად, ადამიანი თუ რამეს მიირთმევს და სიტყვაზე ან დაექცა მას, არანაირი საშიშროება არ იქნება და აბსოლუტურად უსაფრთხოა. შიდა მასალა ყველაფერი იგივენაირია, რაც სხვა პუფებისგან განსხვავდება. კი, აბსოლუტურად პენოპლასტი მატერიალი ყველაფერი იგივე არის. უკეთესიც კი ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ გათვლა გავაკეთეთ ხარისხზე და გადავწყვიტეთ ყველა დეტალი, ყველა პროდუქტი, რასაც გამოვიყენებთ გასაკეთებლად, ყოფილიყო მაღალი ხარისხის. ეს განგვასხვავებს სხვებისაგან, გარდა იმისა, რომ თბება ჩვენი პუფები. და ეკონომიური არის. მნიშვნელოვანია ის ამბავიც, რომ ცხოველები არ იხოცებიან ჩვენი ნაჭრებისთვის, ისეთ ნაჭრებს ვიყენებთ, რომელიც 100%-ით არის ხელოვნური და
ამ ხრივ გარემოსაც არის. ხელოვნური და კარგი ხარისხის. დიახ. წყალგაუმტარი ნაჭრისგან ხო, წყალგაუმტარი ერთ-ერთი აუცილებელი პირობაა, როცა დენთან გვაქვს შეხება. გუდაურში არის ჩვენი პუფები განკუთვნილი გუდაურისთვის არის და კარი ტიპის კაფეებისთვის და შესაბამისად უნდა ყოფილიყო წყალგაუმტარი, რომ არ დასოლდეს და ასე შემდეგ. და რასთავარი არის ძალიან ეკონომიური. და 90 ვატს წავს 1 საათში. როგორ ხდება შევსება ამ ელექტროობის რაიმე ფორმით დატენვა, დაბუხტაროში უნდა იყოს შეერთებული და ამ დროს თვება. თუ გადახურდება, მას აქვს ავტომატური სისტემა, რომელიც თვითონ დაარესტარტებს და ცოტა ხანი გააციებს ამ გათბობას. ეს შიგნით არის რაღაცა გამათბობელი, ხო და ეს რაიმე წონაზეც ხო არ არის დამოკიდებული, რა წონის ადამიანი დაჭდება. არა. აბსოლუტურად ვერ იგრძნობთ, ყველა მაგას გვეკითხება ხოლმე, რომ ვაიმე როგორ თვება, იმიტომ რომ არაფერი ვერ გრძნობთ, თუ ჩვეულებრივი პუფისგან არაფერი არ განსხვავდება, უბრალოდ თვება. და ვერც გრძნობთ შიგნით როგორ თვება, ანუ რა მოწყობილობა იმდენად კი. იდეა გავიგეთ, საიდან წამოვიდა ლილიკოს ერთ დღეს შესცივდა და მოდი ახლა ამაში თუ თბილად ვიჯდებოდი, უკეთესი იქნებოდა. თუმცა ალბათ სანამ ეს იდეა რო შეიქმნა ბიზნესის წამოწყება გადაწყვიტეთ, შეისწავლეთ ბაზარიც, ხო? ვინ არის თქვენი სეგმენტი, ვინც არის თქვენი მომხმარებელი? ჩვენ იმედიანად უყურებთ ამ ადამიანებს პირველ რიგში მცივანა ხალხი ანელა პიაშვილი მაგალითად მეორე რიგში ქართული ბიზნესები და იმედი გვაქვს მომავალში არა მარტო ქართული ბევრ კაფეში შევხვდებით პუფს და ასე შემდეგ სადაც შეიძლება რომ გარეთ აფარჩი იდოს და ჩავთვეთ, ჩავგუნგულდეთ, მაგრამ ბაზრის კვლევისას ერთ საინტერესო მიგნებაც გავაკეთეთ, ბევრ ადგილას არის ბალიშები. სავარძლებს ჩადებული ბალიშები და ამის შემდგომ დაგვებადა იდეა რომ მოდი ბალიშებიც გავათქვათ და უფლებთან ერთად ასე ვთავაზობთ მომხმარებელს უნგულა ბალიშებს. ანალოგიური პრინციპით თვება ისიც, მხოლოდ არის ბალიში ზომებზე გამოუჭრით. ერთადერთი რაც ვიცოდი რომ თვებოდა დაჯდომისას დაწვისას, აი ლეიბები რო თვება, რო გინდა რომ ზამთარში თბილად შეცვა საწოლში, აი ერთადერთი ეგ ვიცოდი. პირველი პროტოტიპი მაგით ავაწყეთ სწორედ. საქართველოში არსებობს სხვა ესეთი ნაწარმი, რომელიც ძალებით რაც მოვიძიეთ და ინტერნეტი გადავაყირავეთ, არავინ არ ამზადებს არსად მსგავსი სახის პროდუქტს. ერთ პირველები ხართ ესე ვთქვი. საქართველოს მოდით ეს ძალიან ხმამაღლა არ გამოგვივიდეს. ან საქართველოში არა, მე მგონი არ გაგიგიათ ხო აქამდე პუფი თუ თქებოდა და ვინმეს მსგავსი პროდუქტი დამზადებული ჰქონდათ. სხვათა შორის ჯიტას გრანტი მაქვს მე სულ თავიდან აღებული და პროტოტიპირებისთვის ჯიტამ დამიფინანსა 4 წელი პროტოტიპირებისთვის და თვითონაც მოიძიეს და მითხრეს რომ მსგავსი პროდუქტი ჩვენ საძიებო ველშიც კი ვერ ვნახეთ და ძალიან გამიხარდა. სად არის წარმოდგენილი თქვენი პროდუქცია? სადაც შეიძლება რომ მომხმარებელი მივიდეს, შეიძინოს და ასევე როგორ საიდან სადამდე მეყრობს ფასები პუფების. ეს ზომის მიხედვით არის თუ რის მიხედვით? კი, თქვენ სურათით ალბათ რო ანახეთ მიხვდებოდა მაყურებელი რომ ფორმის და ზომის მიხედვით განსხვავდება, ფერების არჩევანის ძალიან დიდი გვაქვს. გუდაურში მაგალითად. კი, აი გუდაურში კი. ეს არის გრიფინდორის პუფს ვეძახით ჩვენ ეს არის ყველაზე დიდი ზომის პუფი. მოკლედ 199 ლარიდან 259 ლარამდე მერყეობს აი ეს ღირს 259 და რამე სპეციალური შეკვეთით თუ მინდა სიტყვაზე რაღაც განსაკუთრებული ფერის ან ესეთი მომხმარებელზე გაწმული ფორმების რაც გვაქვს ნაჭრები ჯერჯერობით არ მოგვიწურავს არის კიდე შესაძლებელი რომ სხვადასხვა ფერის ნაჭრებითაც დავამზადოთ და შეკვეთის შემთხვევაში შეგვიძლია მსგავსი მომსახურება გაუწიოთ მომხმარებელს. რა დრო ჭირდება შეკვეთის შემთხვევაში შესაბამისი თქვა პროდუქტის მიწოდებას დამკვეთისათვის? პირველი პუფი შეაკეთებთ პუფს. დიახ, აი პირველი პუფი გაიყიდა სავარძლის ფორმის და ფერი იყო მომხმარებელმა გითხრა რომ სხვა ფერი მჭირდება და ჩვენ ვუთხარით 3-4 დღე ასე ვთქვათ და მეორე დღესვე ჩავაბარეთ და ძალიან გვაყოფილი კარგია 3 დღეს რო გეუბნებიან და უი მეორე დღეს გადაიდეთ. თქვენ უბრალოდ იდეის ავტორები ხართ, რომლებიც ნუ პროექტის მენეჯერობა გაწიეთ, თანხები მოიზიდეთ, რაღაცა. მოცემულ მომენტში ჩვენ ვართ ძალიან ბევრი პროფესიის ადამიანები. თქვენ კერავთ უშუალოდ. კერვა და ტექნიკური გამართულობა არ გვეხება ამ წუთას მხოლოდ დანარჩენი ნაჭრების შეძენა, მოძებნა, ლოჯისტიკური ყველანაირი სამუშაო, გადაადგილება, ზოგ შემთხვევაში კურიერიც მე ვარ, ინტერნეტში, სოციმედია, გაყიდვა. რამდენი ხანია რაც დაწყებულია ეს გაყიდვები? ერთი თვეც არის, რაც დიახ, აი თვეც არის გაყიდული.
თუ საიდუმლო არ არის. ჯერჯერობით რამდენიმე პუფია გაყიდული, თუმცა მოლაპარაკებები მიდის, რომ უფრო დიდი შეკვეთა წამოვიდეს და აი რისი უფრო იმედიც გვაქვს, რომ ბიზნესები დაინტერესდნენ ამ ფონზე მხრივ გვაქვს საუბრები. ნუ ამბობენ გრძელი ზამთარი იქნება, მაგრამ ზაფხულის მოხდისთვის გამაგრილები. ეს უნდა ჩვენ ზაფხულისიანი კურორტებიც გვაქვს და შესაბამისად ხა სვანეთში მე რო ჩავდივარ ხოლმე, აგვისტოში ჩავდივარ და მაინც ცივა ხოლმე საპენსიო. შუა აგვისტოში ან რო იჯდეს მაგ პუფში ვარცაკები ხდება, მაგრამ შესაბამისად არა, ეს პუფი არ არის მხოლოდ ზამთრის სეზონისთვის განკუთვნილი. Ჩაოლობრივად კურორტები, რომლებიც ცივა ზაფხულშიც, ჩაოლობრივად ანუ მისაღები არის და ისეთ სიძვით არ ცხელდება, რომ რაღაცა და რაც თავარი ხა სიგარეტის მოწევა აიკრძალა შენობაში და ეს უპირატესობაც არის ერთგვარი, რომ უფრო კომფორტულია გარეთ. კი, ახლა ინფრარედის გათბობების შეძენა და შემდგომ მისი მოხმარებული ელექტროენერგია იმხელა ხარჯს აწევს ბიზნესო, ჩვენ ამის შემცვლელი ვართ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა სწორს ჩვენი პროდუქცია და როცა ესმით ზოგადად გამათბობელი პუფი ის ავიწყდებათ რომ შეგიძლია არ გაათბო და ჩვეულებრივადაც ჩაჭდე ამიტომ საფხულშიც შესაძლებელია ჩვეულებრივად მოიხმარო. შესაძლებელი ტემპერატურის რეგულირება იმ სქემაში რომელთაც დღეს მუშაობთ ან ხომ არ გეგმავთ რომ მომავალში თქვა რამე მსგავსი ფუნქციები დაამატოთ. ამ ეტაპზე რეგულირება არ აქვს, თუმცა გამორიცხული არ არის განვითარებასთან ერთად რეგულატორიც დაემატოს და კიდევ სხვა ბევრი ფუნქციონალი. მადლობა და სამომავლო გეგმებზეც რო გითხათ, როგორ აპირებთ კიდევ ბიზნესის განვითარებას? ამ ეტაპზე კიდევ სხვა იდეაც ხარ დაგებადათ? პირველ რიგში ცენტრალურ გათბობებს ვებრძვით. ამას არ მოусმინოთ ციფრული მომავლობა. ჩვენ პუფებზე უნდა გადავსვათ ყველა. ანუ რატომაც არ ექსპორტზეც ვფიქრობთ, ბუნებრივია, იმიტომ რომ სხვა ბევრი ცივი ქვეყნებიც არსებობს, სადაც არ არსებობს მსგავსი ტიპის პუფები და შესაბამისად რატომაც არა თამამად შეგვიძლიათ გავიდეთ სხვა ბაზრებზეც და ჯერ ადგილობრივი ბაზარი ნახოთ როგორ გვიპასუხებს, რატომაც არა. მადლობა. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. თბილის სკამები, პუფები ვერა, მაგრამ კომფორტული სკამები ხო დაგახვეწრეთ. ლილიკა ოსეფაშვილი და თორნიკა ჯანელიძე სტუმრობდნენ საქმიანი დილას. რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. იქამდე კიდევ ერთხელ უნდა ნახოთ ამინდის გრძელვადიანი პროგნოზი. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
Დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში ბექაბაციკაძესთან ერთად. თუ ჩემი კოლეგების მხრიდან არ იქნება მხარდაჭერა საპენსიო რეფორმის იმ ვარიანტის, რომელიც ფრაქციაში მოვამზადეთ, მაშინ მე მივიღებ გადაწყვეტილებას და დავტოვებ უმრავლესობას. ეს განცხადება გუშინ მედიასთან ბექანაცვლიშვილმა იმ პროექტთან დაკავშირებით გააკეთა, რომელიც საპენსიო დანაზოგების უკვე ამოქმედებული სისტემისაგან განსხვავებული მოდელით კოლეგებს ჯერ კიდევ გასულ წელს შესთავაზა. სოლიდარულობის პრინციპზე დაფუძნებული კანონპროექტის განხილვა პარლამენტმა შარშან საარჩევნო პროცესის გამო გადადო. საპენსიო სისტემის განსხვავებული მოდელის, ასე ვთქვათ, ავტორები მიიჩნევენ, რომ მთავრობის მიერ შემუშავებული საპენსიო რეფორმა კიდევ უფრო მეტად გაზრდის ქვეყანაში არსებულ თანასწორობას, ამიტომ სოციალ-დემოკრატების ფრაქციის მიერ შემუშავებული კანონპროექტი პენსიის სამსვეტიან სისტემას გვთავაზობს. პირველში რჩება საბაზისო პენსია, რომელიც პროექტის მიხედვით სამომავლოდ უნდა გაიზარდოს ყოველწლიური ინფლაციის შესაბამისად, მეორე სვეტი თაობათა შორის სოლიდარობის პრინციპზე დგას, ანუ დღეს დასაქმებული ადამიანები აფინანსებენ პენსიონერებს. პროექტის მიხედვით მეორე სვეტის შენატანები ნაწილდება დამსაქმებელსა და სახელმწიფოზე დასაქმებულის დაუბეგრავი ხელფასი სავალდებულო 2% ოდენობით და ირიცხება საპენსიო ფონდში მოქალაქის ანგარიშზე თაობათა შორის სოლიდარობის განსაზღვრული სარგებლის სქემისთვის. როდესაც მოქალაქე მიაღწევს საპენსიო ასაკს, სახელმწიფო და დამსაქმებელი შესაბამისად შეწყვეტენ შენატანების განხორციელებას. რაც შეეხება მესამე კერძო დაგროვებით სვეტს, ის სავალდებულო იქნება ყველა დასაქმებულისათვის საპენსიო ასაკის მიღწევამდე. პენსიაზე გასვლის შემდეგ კი ნებაყოფლობითი იმ პენსიონერებისათვის, რომლებიც აგრძელებენ მუშაობას, რა შანსები აქვს წყალგამყოფ საკითხად დასახელებულ კანონპროექტს უკვე არსებული საპენსიო სისტემა ჩაანაცვლოს. ამ კითხვაზე პასუხს პირველ რიგში ბექანაცვლიშვილის განმოვისმენთ, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა პარლამენტის ფრაქცია ქართული ოცნება სოციალ-დემოკრატების თავმჯდომარის მოადგილეს მასპინძლობთ სტუდიაში. ბექა, მადლობა სტუმრობისათვის. შევეცადეთ, რომ მოკლედ ამ კანონპროექტის შინაარსი მაყურებლისათვის გადაგვეცა, თუმცა დაზუსტებებით კიდევ გავაგრძელებთ საუბარს. გუშინ დიან ტრაპაიძესთანაც ვისმენდი შენს პასუხებს კითხვებზე და პირველი კითხავს, სანამ თვითონ ამ კანონპროექტის შინაარსზე კიდევ ერთხელ გადავიდოდეთ, კითხვაზე პასუხს. ეს კანონპროექტი შენ დაასახელეთ წყალგამყოფად. რამდენად გაქვთ იმის განცდა და მოლოდინი გუნდის წევრებისაგან, რომ შესაძლოა სულ რაღაც ერთი თვის წინ ამოქმედებული საპენსიო სისტემა შეიცვალოს ან ჩანაცვლდეს სრულად? რაც შეეხება ზოგადად წყალგამყოფს, პოლიტიკურად შევაფასოთ ეს პროცესი. ესე იგი, ჩემთვის წყალგამყოფი არის ორი საკითხი დღესდღეობით. ორი მნიშვნელოვანი საკითხი დგას. ერთი არის სასამართლოს რეფორმა, რომ ის მოსამართლეები ვერ მოხვდნენ შესაბამისად, ესე იგი, უადოდ გამწესების სიაში. და მეორე ეს არის საპენსიო რეფორმა, იმიტომ რომ თავისი მასშტაბით და ხასიათით არანაკლებია. როგორც სასამართლო რეფორმა არის საყოველთაო ხასიათის, ისე საპენსიო რეფორმაც. ესე იგი, სასამართლოში შეიძლება არავის არასდროს არ მოუწიოს მისვლა, მაგრამ პენსია აბსოლუტურად ყველას ეხება, ხო? ამიტომ არანაკლები მნიშვნელობა აქვს ამას. ეხლა ხარდაჭერა მექნება თუ არ მექნება, ამის თქმა ცოტა რთულია, იმიტომ რომ ჩვენ უმრავლესობის შიგნით, რა თქმა უნდა, გვაქვს ამასთან დაკავშირებით საუბარი, ასთა გაცვლა, გამოცვლა, არიან დეპუტატები, რომლებიც ამას ხარს უჭერენ და არის მე მგონი უმრავლესობა, როგორც აი წინა სამუშაო პროცესიდან გამოჩნდა, რომლებიც ხარს არ დაუჭერენ და ამიტომ ეს არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ანუ პოლიტიკაში ვართ, იმიტომ რომ მივახციოთ იმას, რაც ჩვენ სწორად მიგვაჩნია, რაც ჩვენ სოფხედველობას თან მოდის თანხმედრაში. ეს არის სწორედ ის საკითხი და ის ფუნდამენტური საკითხი, რომლის შემდეგაც მე შეიძლება თამამად თქვა, რომ უკვე ჩვენი ესე იგი სოფხედველობა იმდენად განსხვავდება ერთმანეთისგან, რომ შესაბამისად მე მირჩევნია, რომ არ დაურჩი ამ შემთხვევაში გუნდში და გუნდიდან აღარ ვაკრიტიკო, იმიტომ რომ ესეც რაღაცა მიუღებელია, ხო, როდესაც შენ ხარ გუნდის წევრი და გუნდს აკრიტიკებ ესეთ ფუნდამენტურ საკითხებზე. ესე იგი, მაშინ შენ უნდა აიღო პასუხისგებლობა, გახვიდე გუნდიდან და შესაბამისად მაშინ უფრო თამამად და უფრო ღიად დაიწყო თქვა იმ საკითხებზე საუბარს, რა საკითხებზე საუბარიც შენ გსურს, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში შენ შემოჭილი ხარ, იმიტომ რომ გუნდურობის პრინციპის გარკვეულ ფასადში მნიშვნელოვანია. არა მხოლოდ ასოცირებაზეა ლაპარაკი. უბრალოდ მორალურიც არის, როდესაც შენ ხარ ერთი გუნდის წევრი, რაღაცა უმრავლესობის წევრი ხარ კომფორტში და კიდევ პლუს აკრიტიკებს შენ თანაგუნდელებს, ან შენ თანაგუნდელებს იმ პოლიტიკას, ესეც იმ გადაწყვეტილებებს, რომელიც მიღებულია. მიღებული იყო გადაწყვეტილება იმ საპენსიო სისტემასთან დაკავშირებით, რომელიც უკვე ამოქმედა. ჩვენ გადაცემის ერთ-ერთ ბიზნესი ახლების ბლოგში ვსაუბრობთ, რომ დღეს ის თანხები, რომელიც ჩაირიცხა 41 მილიონ ლარზე მეტზე საუბრობს საპენსიო სააგენტო, დღეს მხოლოდ ანგარიშზე ინახება და
და მასთან დაკავშირებით არანაირ პროცედურულ, თქვათ, ან განთავსებას რაღაც არ უნდა ველოდოთ ჯერ არ უნდა ველოდოთ, ეს არის უბრალოდ ანგარიშზე შენახული თანხები. ამას გარდა თქვენი შეფასება მაინტერესებს ამაზე რამდენად სწორად მიგაჩნიათ რომ ორ თვის განმავლობაში ალბათ 80 მილიონამდე ლარი საბოლოო ჯამში იქნება ასე გაყენული და მის არც მომატებას არც დაკლებას არანაირ თქვათ ცვლილებას არ ველოდები და მეორე მხრივ რატომ არის მიუღებელი დღეს არსებული საპენსიო სისტემა რომელიც მოქმედებს უკვე. უყურეთ ცოტა უფრო დეტალებში განმარტავ ჯერ და მე უფრო ცხადი გახდება. რაც შეეხება საბაზისო პენსიას. საბაზისო პენსია არის ის რაც ახლა გახდა 200 ლარი. ეს აუცილებლად უნდა გაიზარდოს ყოველ წელს. ესე იგი, პირველი ეს უნდა დარეგულირდეს კანონის ამის გაზრდა. რატომ? იმიტომ რომ არ გახდეს ყოველთვის, ესე იგი, პენსიონერების манипуляციის საფუძველი სწორედ ამ პენსიის ყოველწლიური ზრდა. იმიტომ რომ მოდიან პოლიტიკოსები, ზოგი პირდება 400 ლარს, ზოგი 500, ზოგი 600, რაც არის დღევანდელი ბიუჯეტის გათვალისწინებით. სულ დავხუროთ საჯარო სამსახურები, ხო? დღევანდელი ბიუჯეტის გათვალისწინებით ამ მასშტაბის პენსიის ზრდა, რა თქმა უნდა, არის წარმოუდგენელი, მაგრამ ის რომ პენსია უნდა გაიზარდეს, პენსიის ყიდულთუნარიანობა არ უნდა შემცირდეს წლიდან წლამდე. ეს ცხადია, ამიტომ ჩვენ შევთავაზობთ თავრობას ამ კანონპროექტის, რომ პენსია გაიზარდოს ყოველ წელს, საბაზისო პენსიაზე ვამბობ, ინფლაციას +3%. ანუ ინფლაცია არის დაახლოებით 3%. მიზნობრივი ინფლაცია გვაქვს ხო ქვეყანაში და მის ზემოდან კიდე 3%. ანუ ეს ნიშნავს რომ პირველად გახდება ეს 212 ლარი და მე კუმულაციური ეფექტით რა თქმა უნდა გაიზრდება შემდგომში 225 და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა რაც შეეხება თვითონ უკვე განთავსებას ფულის. ნუ ამ შემთხვევაში პრობლემა ის არის რომ ეს რეფორმა უნდა განხორციელებულიყო, მაგრამ განხორციელდა არასწორად, იმიტომ რომ ჩვენ სხვანაირად უკვე საპენსიო სისტემის ღირსეული პენსიის უზრუნველყოფას ვერ მოახდენდით, თუ საბაზისო პენსიაზე დავრჩებოდით ორიენტირებული, იმიტომ რომ საბაზისო პენსიას გარდა ყველაფრის აქ ერთი ძალიან დიდი ნაკლი. მხოლოდ თუ საბაზისო პენსია იარსებებს, არ არის გათვალისწინებული არც შემოსავალი სამუშაო ასაკში და არც შესაბამისად სტაჟი. ხო, ეს არის გარკვეული თვალსაზრისით სოციალური დახმარება ასაკით პენსიონერებისთვის. რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, საბაზისო პენსიის გაუქმება არ შეიძლება, უნდა იზრდებოდეს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს უმუშევრობის ძალიან მაღალი მაჩვენებელი, ჩვენ გვაქვს ჯერ არაფორმალური დასაქმების ძალიან მაღალი მაჩვენებლები, ძალიან ბევრი დიასახლისია, რომელიც უბრალოდ, იმიტომ რომ სერვისები არ აქვს სახელმწიფოს, ვერ ახერხებს თქვა, ესე იგი, შრომით ურთიერთობაში შესვლას და აქედან გამომდინარე საბაზისო პენსია მათთვის ამ ადამიანებისთვის, რა თქმა უნდა, ყოველთვის უნდა გაიზარდოს. და იმ პენსიონერებისთვის, რომლებიც უბრალოდ სქემაში ვერ მოასწრებენ, ხო? ჩართვას, იმიტომ რომ უკვე ასაკით პენსიონერები არის. მაგრამ იმის თქმა რომ ეს რეფორმა უნდა განხორციელებულიყო, თქვა ნაბიჯი არ უნდა გადავგვედგა რეფორმისთვის, არასწორია გამომდინარე იქიდან უბრალოდ ჩვენ მომავალშიც ნორმალური პენსია არ გვექნებოდა. ეხლა განთავსებას რაც შეეხება, მოუმზადებელი შეხვდა პირდაპირ გითხრათ, ესე იგი საპენსიო სააგენტოც და მოუმზადებელი შეხვდა საზოგადოებაც, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ მე არ ვეთანხმები ამ რეფორმას, ამ ვარიანტს, რომელიც არის მაინც უპრიანი იქნებოდა თავის დროზე როგორც დამსაქმებელი, ისე დასაქმებულების ინფორმირება და შემდგომ გარდა ამისა თქმა, თქვათ იმისა 2 თვის ან 3 თვის ან 4 თვის განმავლობაში საწავა ეს თანხები, რომელიც უკვე დაგროვდება და აკუმულირდება საპენსიო ფონდში. რატომ? იმიტომ რომ ეს თანხა თუ იდება და გაჩერებული იქნება თანდათან ინფლაცია ამას მაგრამ ამ შემთხვევაში ერთადერთი გზა არის, რაც ყველაზე ცუდი გზა არის, მე მგონი ისევ და ისევ მოუწევს საპენსიო ფონდს ამის საბანკო დეპოზიტებზე განთავსება, რომ მინიმალური სარგებელი თქვენს სანამ ალტერნატივაზე გადავალთ, თქვენ საუბრობთ, რომ მოუმზადებლობა იყო. გააჩინა ამ მოუმზადებლობამ თუ არა დამატებითი რისკები, რაც თავის მხრივ საპენსიო რეფორმას ისედაც თან ახლდა და ნეგატიური მოლოდინები, რომელიც მას მოყვება ბევრი მიზეზის გამო. შესაძლოა ვიღაც არ ეთანხმებოდეს, ვიღაც საჭიროებაზე ეთანხმებოდეს, მაგრამ იყოს ესეთ რისკს ვერ ხედავ, მე უფრო ხედავ არა რისკს ამ შემთხვევაში, არამედ იმ სარგებლის არასაკმარისად მიღების რისკს, რა სარგებელი შეიძლება პოტენციალურად უნდა მიგვეღო განსაკუთრებით საწყის ეტაპზე. რაც შეეხება თვითონ ამ საპენსიო სისტემის ნაკლს, მოდი ამაზე გადავიდეთ, განსხვავებას, ხო? ჩვენ შემთხვევაში, ესე იგი, დამსაქმებლის და დასაქმებულის 2%, დამსაქმებლის და სახელმწიფოს 2% მიდის სოლიდარობის ანგარიშზე
და 2% ან 2-ზე მეტი სურვილის შემთხვევაში თავისუფალი აქვს არჩევანი ამ შემთხვევაში დასაქმებულს, მაგრამ მინიმუმ 2 მიდის ინდივიდუალური დაგროვების ანგარიში. ეხლა პრინციპი რა არის, უყურეთ? ეს არის აქ არის სოფხედელობითი განსხვავება მთავარი. ერთი არის სოლიდარობაზე დაფუძნებული პრინციპი, მეორე არის ინდივიდუალიზმზე დაფუძნებული პრინციპი. ხა ჩვენ ისედაც ცხოვრობთ ისეთ საზოგადოებაში, ისეთ წყობა გავიარეთ და ფუნდამენტურად ეს წყობა არ შეგვიძლია, სადაც ხდება ზუსტად საზოგადოებრივი წესრიგის საფუძველზე საზოგადოების ატომიზაცია, საზოგადოების ინდივიდუალიზაცია და გარკვეული თვალსაზრისით დღესდღეობით საზოგადოება ერთმანეთთან გარდა ნათესაური და მეგობრული კავშირებისა მხოლოდ და მხოლოდ დაკავშირებული არის იმით, რომ ერთი არის ამ შემთხვევაში მომხმარებელი და მეორე არის თქვათ გამყიდველი რაღაცის, ხო? მოვაჭრე. მეტი კავშირი ჩვენთან არ გვაქვს. ესეთი საპენსიო სისტემები, სოლიდარობაზე დაფუძნებული საერთო საყოველთაო, ესე იგი ინსტიტუტები სწორედ კრავს საზოგადოებას. სხვა შემთხვევაში, აბა, რას ნიშნავს საზოგადოება, რას ნიშნავს სახელმწიფო, თუ სოლიდარობაზე არ დაეფუძნა ეს ყველაფერი. ეს ხო არ არის ბაზარი რაღაცა მოვაჭრისათვის და თქვათ ამ შემთხვევაში მომხმარებლისთვის, ხო? ეს ქვეყანა. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ ცნობიერება ჩამოგვიყალიბდეს სოლიდარული უფრო, რომ ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ერთმანეთზე. წინათაობამ, მომავალმა თაობამ უნდა იზრუნოს წინათაობაზე და ჰორიზონტალური გადანაწილება უფრო ჩავშალოთ. ერთი რაც არის განსხვავება თქვა არსებულსა და თქვენ შეთავაზებას შორის, არსებული არის უფრო, ასე ვთქვათ, მარტივი 2+2+2, თქვენი სისტემა არის უფრო რთული შედარებით და უფრო რთული, ანუ რისკებთან დაკავშირებით. მე რას გულისხმობ, რომ დღევანდელი ეკონომიკური მდგომარეობიდან და სამუშაო ძალის, ასე ვთქვათ, რისხოვნობიდან გამომდინარე, ამის შესრულება იქნება რთული. პროპორციულად არ გაიზარდა ყველაფერი. არა, პირიქით. სოლიდარობის ფონდი ამაზე დაფუძნებული. ჩვენ თუ გადავხედოთ, ეს არის ძალიან კონსერვატიული გათვლები, ანუ ერთ-ერთი ყველაზე თქვათ შესაძლო დაბალი მაჩვენებელია ეკონომიკური ზრდის, საშუალო ხელფასის ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი გვაქვს აღებული, ინფლაციაც გვაქვს თქვათ იგივე 3%-ზე და ასე შემდეგ, ხო? ანუ ყველაზე კონსერვატიული, ყველაზე ნაკლებად ოპტიმისტური გათვლებითაც კი ეს ფონდი 2030 წელსაც კი, როდესაც აი მაქსიმალური რაოდენობა გასაცემლების რო წარმოვიდგინოთ, ამ ფონდში აკუმულირებული იქნება 5 მილიარდ 600 მილიონი ლარი. გასაცემლების შემდეგ ამას ხას უზომ და როდესაც დავაკმაყოფილებთ თქვა ყველა ვალდებულება შემდეგ, ხო? აქედან გამომდინარე, მაგის პრობლემას მე საერთოდ ვერ ვხედავ, უბრალოდ ეს რას უზრუნველყოფს? რა არის მთავარი განსხვავება? პირველი რომ 1 წლის შენატანის შემდეგაც უკვე მოქალაქე აიღებს 64 წლის არის ხო ადამიანი 1 წელს რო განახორციელოს შენატანი მოქალაქე აიღებს უკვე გაზრდილ პენსიას ეს არის პირველი განსხვავება მეორე განსხვავება და მთავარი განსხვავება ეს არის რომ ხა ჩვენ თუ საპენსიო რეფორმას ვახორციელებთ და რეალურად გვინდა საპენსიო რეფორმა ხო მაშინ ესე იგი ადამიანებისთვის ღირსეული საპენსიო ასაკი უნდა უზრუნველყო და დაბალ შემოსავლიანების შემთხვევაში რომელიც ჩვენ ქვეყანაში წარმოადგენს 65% ანუ წარმოიდგინეთ 65% ადამიანებისა დასაქმებულებისა დღესდღეობით აქვს 1000-ზე ნაკლები. მათთვის თავრობის შემოთავაზებული ვარიანტი არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ იმდენად მცირეა მათი დაგროვილი თანხა, აკუმულირებული თანხა, იქ ინფლაციის გათვალისწინებით, რომ საბოლოო ჯამში 25 წლის მერე ისინი ვერაფერს ვერ აიღებენ. მადლობთ ცოტა ხანინა. რაც შეეხება ჩვენს ვარიანტს, ჩვენ სპეციალურად გავაკეთეთ ისე რომ დაბალ შემოსავლიანები პროპორციულად მიიღებენ გაზრდილ პენსიას, უფრო დიდ პენსიას, ვიდრე შესაბამისად მაღალ შემოსავლიანები. იმიტომ რომ ადამიანი როდესაც არის დაბალ შემოსავლიანი, ადამიანი როდესაც მუშაობს ძიმე და მავნე პირობებში, ან დაგროვების კოეფიციენტია მაღალი, დაგროვების კოეფიციენტია მაღალი. რა თქმა უნდა, დაგროვების კოეფიციენტი მაღალი, რაც აისახება ჩანაცვლების კოეფიციენტზე, ანუ ხელფასის მიმართ, ანუ პენსიის მიმართებაზე ხელფასთან. იმიტომ რომ ვისაც დაბალი აქვს ხელფასი, დამერწმუნეთ სტატისტიკას რო გადახედო, ეს არის ჩვეულებრივი კანონზომიერება მისი სიცოცხლის ხანგრძლივობა არის ძალიან დაბალი. ამიტომ საზოგადოება ვალდებულია ამის კომპენსირება მოახდინოს. სოლიდარობის პრინციპზე დაფუძნებული და კიდევ ერთი საკითხი რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ შემოგვაქვს ახალი კატეგორია, ეს არის ძიმე და მავნე პირობებში დასაქმებული ადამიანები, რომლებსაც შეეძლებათ მომავალში 5 წლით ადრე გავიდნენ პენსიაზე, მაგრამ მათ შემთხვევაში დამსაქმებელი გადაიხდის არა 2%-ს, არამედ 2.5%-ს, რომ აი ეს 5 წლის თქვათ დანაკლისი შენატანების თვალსაზრისით რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. სახელმწიფო დამსაქმებელი, ნუ დამსაქმებელი ამუშავებს მას ასეთ პირობებში, ხო? აქედან გამომდინარე
მათაც ექნებათ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი ხნის მოთხოვნა მათი, რომ მათ შესაძლებლობა მიეცეთ ადრე გავიდნენ პენსიაზე, იმიტომ რომ თუ გადახედავთ მაღაროებში და შახტებში მომუშავე ადამიანებს, დამერწმუნდით რომ ძალიან მძიმე ამაზე საუბარი, მაგრამ მათი ხანგრძლივობა არის ბევრად უფრო მცირე, ვიდრე სხვა დარგებში მომუშავე ადამიანებისა, ხო? ამიტომ ეს არის ძალიან კომპლექსური რეფორმა. მოიცავს აბსოლუტურად ყველაფერს უთანასწორობის შემცირებიდან დაწყებული იგივე მძიმე და მავნე პირობებში დასაქმებული ადამიანების პირობების გაუმჯობესებასაც, იმიტომ რომ ჩვენ თუ მარტივად ესე საუბარი მიდის ხოლმე ჩანაცვლების კოეფიციენტზე. დღეს რო ავიღოთ მაგალითად ვისაც აქვს ხელფასი 200 ლარი და ძალიან ბევრ ადამიანს აქვს 200 ლარი ხელფასი. 200 ლარია დღევანდელი პენსია. ხო, ჩანაცვლების კოეფიციენტი არის 100%, ხო? აბსურდია. ჩვენ ჩანაცვლების კოეფიციენტზე კი არ უნდა გავაკეთოთ აქცენტი. აქცენტი უნდა გავაკეთოთ ღირსეულ პენსიაზე და თუ წარმოვიდგენთ, რამდენია საარსებო მინიმუმი დღეს 174 ლარი და ჩვენ თუ სწორი მეთოდოლოგიით დავთვლით საარსებო მინიმუმს, გავითვალისწინებთ იმას, რომ არა 70, არამედ 50% უნდა იყოს კვების შემადგენელი ნაწილი, თქვა საარსებო მინიმუმის გათვლაში. გავითვალისწინებთ, რომ კალორაჟი არის ძალიან დაბალი და გავსდით კალორაჟს. გავითვალისწინებთ იმას, რომ ცხოველური ნაწარმი ძალიან მცირეა, ვთქვათ, საარსებო მინიმუმის გათვლაში. ჩვენ საარსებო მინიმუმ ერთ ზრდასრულ ადამიანზე ჩვენთან უნდა იყოს დაახლოებით 290 ლარი. ამიტომ მუშიპოსთან მიმართებაში თუ დააკვირდით, დათვლილი აბსოლუტურად ყველაფერი წინ გიძებთ, მუშიპოსთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, ეს მცირდება. ოღონდ მუშიპოსთან მიმართებაში, რა მოცულობაში იზრდება, მაგრამ ყველაზე პესიმისტური გათვლებითაც კი მუშიპო რომ გაიზარდოს, მაინც საპენსიო ხარჯები სახელმწიფოს მხრიდან მუშიპოსთან მიმართებაში მცირდება. ჩვენ რეკლამის დროს საუბრობდით იმ შესაძლებლობაზე, რომელიც დამსახურებულმა გააჩინეს საპენსიო ფონდში თანხის გადარიცხვის თავიდან ასარიდებლად კონტრაქტის ცვლილებასთან დაკავშირებით. ამ საპენსიო სისტემაში, რომელსაც თქვენ უჭერთ ხართ, რომლის ინიციატორიც ბრძანდებით, თავდაცვის მექანიზმი ამ ნაწილში არის და მოდი განმარტოთ, რაზე ვსაუბრობთ თან. თავდაცვის მექანიზმი იქნება დამატებითი, ესე იგი, ცვლილება, რომელსაც განმარტოთ, რაზე ვსაუბრობთ, ანუ როცა დამსახურებულმა შეცვალეს. მოლოდინი იყო ამისა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამას ვამბობდი თავიდან იმიტომ რომ ჩვენ ამიტომ ვამბობდი რომ მოდი დარგობრივ დონეზე გავსაზღვროთ მაინც მინიმალური ხელფასი და დავადგინოთ ისეთი მინიმალური ხელფასი რომელიც არ მიცემს დამსაქმებელს შესაბამისად манипуლირების საშუალებას, მაგრამ პრობლემა მხოლოდ და მხოლოდ ამაში არ არის. დღესდღეობით დამსაქმებელმა მიმართეს მოსალოდნელი იყო ძალიან ცუდ ხერხს, ესე იგი ამ 2%-ს აკისრებენ არა თავიანთ თავს, ანუ მოგებიდან კი არ ikლებენ, არამედ შესაბამისად 2%-ით ნაკლებს უხდიან დასაქმებელს, რომ ის 2% მათი ჯიბიდან არ წავიდეს და ეს არის ძალიან სამწუხარო პრაქტიკა. ანუ დამსაქმებელი ამ ქვეყნის განვითარებაში დღესდღეობით კონკრეტულად რო ვთქვათ არ მონაწილეობს. ის მონაწილეობს მხოლოდ და მხოლოდ, ესე იგი თავის კეთილდღეობის უზრუნველყოფაში და გაზრდაში, ხო? რაც არის სამწუხარო, იმიტომ რომ დამსაქმებელიც ამ საზოგადოების ნაწილი და უნდა მიყვეს იმ დამსაქმებელის ნაწილი. ნაწილი, რა თქმა უნდა, ვინც ამას აკეთებს. მეორე საკითხი, მეორე ძალიან მავნე პრაქტიკა, რაც გამოიკვეთა, ეს არის სერვისის ხელშეკრულებებზე გადაყვანა. ანუ რას ნიშნავს, რომ დამსაქმებელი აღარ ამბობს, რომ შენ აღარ ახარ ჩემთან დასაქმებული, მე შენგან ყიდულობ უბრალოდ სერვისს და ამიტომ ჩემი პასუხისგებლობა არ არის შენი საპენსიო შენატანი, არამედ არის ეს უკვე შენი ინდივიდუალური პასუხისგებლობა. ამისთვის ჩვენ მოვამზადებთ ყოველ შემთხვევაში მე ერთ-ერთ ჯგუფთან, ეს არის ალტერნატიული პროფკავშირი სოლიდარობის ქსელი, მათთან ერთად ვამზადებთ კანონ პროექტს, რომლითაც შევალ პარლამენტში, სადაც განისაზღვრება უკვე კონკრეტულად რა არის დამსაქმებლის კატეგორია, რომ შესაბამისად უკვე დამსაქმებელს აღარ მიეცეს ამის საშუალება, იმიტომ რომ იქ კონკრეტულად იქნება დამსაქმებლის კატეგორია განსაზღვრული და ის ვეღარ მოექცევა თავის დასაქმებულს და დასაქმებულის კატეგორია ვეღარ მოექცევა თავის დასაქმებულს ისე როგორც დღეს ექცევა. აი ძალიან ბევრი დეტალები გამოჩნდება აი ამ ესე იგი პროცესში, მაგრამ სანამ გადაცემა დამთავრდება, კარგი იქნება რომ ვისაუბროთ, სად უნდა განთავსდეს ეს თანხა. იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ძალიან მოკლედ გეტყვით, ძალიან მოკლედ. თქვენს ვარიანტში ალტერნატიული შემთხვევაში და ისედაც. პირველი უნდა შეიქმნას სახელმწიფო საბინაო ფონდი. იმიტომ რომ დღევანდელი რეგულაციებით უკვე საშუალო შემოსავლიანი ადამიანებს ვეღარ იღებენ იპოთეკურ სესხს და რაც არ უნდა უნდოდეთ, თქვათ, ესე იგი მათ ახალი საცხოვრისის გაჩენა, გაუმჯობესება, მათ ამის შესაძლებლობა არ აქვთ. ამიტომ ეს იქნება უნიკალური საშუალება იმისა, ყველა ქვეყანაში თითქმის, სადაც საპენსიო ფონდია, ნაწილი მაინც თუ პასუხისგებლიანია სახელმწიფო მიდის ესე იგი გრძელვადიან დაბალპროცენტიან სესხებზე, სადაც
მოცულობის ტენდერების საფუძველზე ძალიან იაფი ღირსბინა და ადამიანებს აქვს წდომა შესაბამისად იაფ საცხოვრებელს. ეს ერთი და მეორე საკითხი, ენერგეტიკა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ ენერგოპროექტებს ვახორციელებთ უცხოელი ინვესტორების მომლოდინედ და მათ ხარჯზე და მთელი მოგება გადის ქვეყნის გარეთ და თუ შესაბამისად საპენსიო ფონდი იქნება ინვესტორი ენერგეტიკის სექტორში, მაშინ შესაბამისად ეს ენერგეტიკა გახდება ხალხის საკუთრება, ანუ იმ პენსიის შენტანების, საპენსიო შენატანების განხორციელებების საკუთრება და შესაბამისად ეს რა თქმა უნდა აისახება სამომხმარებლო ფასებზე. ამიტომ საპენსიო ფონდი ქმნის ძალიან ბევრ შესაძლებლობას და ქმნის სრულფასოვანი სოციალური პოლიტიკის წარმოების დაშუალებას. დათო ჯავაღანის გაუხარდებული ენერგეტიკაში. ათევას დარწმუნებული ვარ საკანონმდებლო ორგანოში გამართულ ყველა მიმართულებით მსჯელობაზე კიდევ არაერთხელ ვექნება საქმიანი დილის საქმის კურსის მაყურებლებისათვის ინფორმაციის გაზიარების შესაძლებლობა. მადლობა თქვენ იმისათვის რომ იყავით დილიდან ჩვენთან ერთად. ბექა ნაცვლიშვილს პარლამენტის ფრაქცია ქართული ოცნება სოციალ-დემოკრატების თავმჯდომარის მოადგილეს მასპინძლობდით. მასთან ერთად გემშვიდობებით ბედნიერ პარასკევს და უქმეებს გისურვებთ.